მშვიდობისა 1 ნოემბერის დადგა და ვიდრე ამ წლის შემოდგომის ბოლო თვეს დავგეგმოთ საქმიანი ვიწყებთ პირველის მაყურებლებისათვის დღეს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან და სტუმრებთან ერთად. 5.2%-ით გაიზარდა მიმდინარე წლის სექტემბერში საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტი. საქსტატის განახლებული ინფორმაციით წლიური ზრდა ამ დროისათვის 5%-ია. ეროვნული ბანკის ინფორმაციით სექტემბერში ევროკავშირიდან ტურიზმის შემოსავალმა რუსეთიდან მიღებულ შემოსავალს გადააჭარბა. სექტემბერშივე აგვისტოსთან შედარებით ფასი ყველაზე მეტად ყველზე შეიცვალა, იმერული ყველი 16%-ით, სულგუნი კი 10%-ით არის გაძვირებული. ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ ამ წლის სექტემბერში წლიურმა ინფლაციამ 6.4% შეადგინა და აგვისტოსთან შედარებით ფასები 1.7%-ით არის გაზრდილი. თბილისის მერია კომპანია City Park-ისგან, რომელსაც დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ ხელშეკრულება შეუწყვეტა, აქტივებს ყიდულობს. ტრანსპორტზე, ბანერებზე, მედიაში აზარტული თამაშის რეკლამის განთავსება შესაძლოა 10,000 ლარით დაჯარიმდეს. აზარტული თამაშების რეკლამის აკრძალვასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოში ახალი კანონპროექტი შევიდა. მინიმალური ხელფასი საქართველოში შესაძლოა თვეში არანაკლებ 320 ლარით განისაზღვროს. ამასთან დაკავშირებით პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივა პროფკავშირების გაერთიანებამ გუშინ დაარეგისტრირა. ახალი საგადასახადო რეგულაციის შედეგად სიგარეტის კონტრაბანდაზე აღზრული საქმეების რაოდენობა 211%-ით არის გაზრდილი. ACT იმპაქტის კვლევის მიხედვით მწვერვალების მესამედი გადასახვალ თამბაქოს მოიხმარს, აქციზის გაზრდით მოსახლეობა უფრო დაბალი ხარისხის პროდუქციაზე გადავიდა. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ქართულმა ფერმერებმა კი მეცხოველეობის საერთაშორისო გამოფენაში სომე დელავაჟში მიიღეს მონაწილეობა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის ყველას, გილოცავთ 1 ნოემბერს, უკვე 2019 წლის შემოდგომის გიორგობისთვის დადგა და ყველას წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მე მგონი მოვახერხეთ მაინც მძიმე გუშინდელი მძიმე დღის შემდეგ და თავი მოუყარეთ სხვადასხვა ამბებს ეკონომიკაზე და ბიზნესზე. მე ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ და ხაზი გავუსვა, რომ ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ვარ ბიზნეს მედიაში და არ მიწევს ესეთი ამბების გაშუქება, რაც განსაკუთრებულად მძიმეა ჩვენი კოლეგებისთვის, პარტნიორებისთვის, იმიტომ რომ გუშინდელი დღე ამის კიდევ ერთი დასტური იყო. არ იყო მარტივი კვირა და მე მგონი არ გველოდება მარტივი პერიოდი ვიდრე არჩევნებამდე. კი, შემდეგი წელიწადი იქნება მძიმე. თან არაფრით დაჯიუტად მიუხედავად რომ აცივდა არათფობთ ურთიერთობებს პირიქით და წარმოვიდგენ რომ ეს მხოლოდ ჯერ ჟურნალი არის. წარმოვიდგენია რა იქნება თავად ფილმი მთელი წლის განმავლობაში. იმედია ყველაფერს ღირსეულად გავავლით, დაუბრუნდეთ ეკონომიკას, დაუბრუნდეთ ეკონომიკის ტრადიციულ ამბებს. ცოტა უცხოეთიდან იქნებ ის მასშტაბები და ის ზრდა და მოცულობები გადმოგვედოს კიდეც. ყველასთვის ერთ-ერთი საყვარელი ბრენდი ამერიკულ კორპორაცია Apple-ზე საუბრობ, ის რეკორდულ ამონაგებს აფიქსირებს. ეს რეკორდი 2019 წლის ფინანსური წლის მეოთხე კვარტალში კომპანიისთვის 64 მილიარდი დოლარი იყო. საერთაშორისო ბაზარებზე მიღებულ შემოსავალში ამონაგებს 60% უკავია, ამასობაში კი წმინდა მოგება 13 მილიარდ 700 მილიონამდე არის შემცირებული და ამის მიუხედავად ამონაგების პარამეტრში რეკორდით კმაყოფილმა Apple-ის გენერალურმა დირექტორმა შედეგებს საუკეთესო ზრდა უწოდა. 27%-ით გაიზარდა ასევე მინდა გითხრათ Facebook-ის შემოსავლები და მესამე კვარტალში 17 მილიარდ 600 მილიონი შეადგინა. ამასთან კომპანიის შემოსავლებში მთავარი წილი მაინც რეკლამიდან შემოსულობებზე მოდის, რომელიც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 28%-ით არის გაზრდილი. 17 მილიარდ 380 მილიონს გადააჭარბა შემოსავლებმა Facebook-ში მხოლოდ აი ამ ციფრული რეკლამებით. მესამე კვარტლის ფინანსური დოკუმენტაციის მიხედვით კომპანიას გაეზარდა სუფთა მოგებაც და ზრდამ წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 19% შეადგინა, რაოდენობრივად ეს 6 მილიარდია. ამავდროულად 8%-ით არის გაზრდილი იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც აღნიშნულ სოციალურ ქსელში რეგულარულად შედიან. მათმა რიცხვმა 2 მილიარდ 450 მილიონი შეადგინა. საუბარია ადამიანებზე, რომლებიც სოციალურ ქსელში სულ ცოტა თვეში ერთხელ მაინც შედიან. რაც შეეხება დღეში ერთხელ შემსვლელებს, მათი რაოდენობა 1 მილიარდ 620 მილიონია, ზრდა ამ შემთხვევაში 9%-ია. ცაკერბერგის მიერ შექმნილი ეს უმსხვილესი სოციალური ქსელი
განიხილავდა იმ შეზღუდვასაც, რომელიც სხვათა შორის Twitter-მა უკვე მიიღო. თუმცა საბოლოოდ მათ ამ იდეაზე ვარი იმ მოტივით თქვეს, რომ ადამიანებს უნდა დარჩეთ საკუთარი აზრის თავისუფლად გამოხატვის უფლება. Twitter-მა კი შემოსავლების ნაწილზე ვარი თქვა და ეს პოლიტიკური რეკლამის აგრძალვით დაადასტურა. ჯეკ დორსის თქმით, Twitter-ის ხელმძღვანელზეა საუბარი, ეკრანზეა. შეზღუდვა მომდევნო თვიდან ამოქმედება, ამის გარდა როგორც პოპულარული კომპანიის შეფი ბრძანებს, პოლიტიკოსებმა რეკლამა უნდა დაიმსახურონ და არ უნდა იყიდონ. უნდა დაიმსახურონ და არ უნდა იყიდონ. საუბარია პოლიტიკური სიტყვის ზეგავლენის გაზრდის მიზნით, ფულის გადახდაზე მსგავსი სახის რეკლამები კომპანიაში შეიზღუდება, აცხადებს ჯეკ დორსი. მოკლედ, როგორც ამერიკული მედია წერს, ქალბატონებო და ბატონებო, აკრძალვა სავარაუდოდ 22 ნოემბრიდან ამოქმედება, იქამდე ჯერ კიდევ Twitter-მა სამთავრობო მედიის რეკლამა 2019 წლის აგვისტოში აკრძალვა, მთლად მანამდე კი ჯერ კიდევ 2017 წლის ოქტომბერში Twitter-მა რუსულ სამთავრობო მედია საშუალებებს, Russia Today-ს და Sputnik სოციალურ ქსელში ყველა სახის რეკლამის გამოქვეყნება თავის დროზევე აუკრძალა. ეხლა უბრალოდ ყველას მოედო ბოლომდე. საერთაშორისო სავალუტო ფონდის 2019 წლის ოქტომბრის მონაცემებით ყველაზე მაღალი სახელმწიფო ვალი ქვეყნებს შორის ამ პლანეტაზე სახელმწიფო ვალი იაპონიას აქვს, ის მთლიანი შიდა პროდუქტის 238% შეადგენს, რაც დოლარებში 12 ტრილიონია, მეორეზე სუდანია 207%, GDP-ს თანმიმართებაში დოლარებში მისი ვალი 90 მილიარდია, ევროკავშირის ქვეყნებიდან მაღალი ვალით საბერძნეთი, იტალია და პორტუგალია გამოირჩევიან. ეგ ხედავთ ეკრანზე. თუ ნახავთ მხოლოდ ნომინალურ გამოსახულებაში, ანუ დოლარებზეა საუბარი ცხადია, მსოფლიოში ყველაზე მეტი სახელმწიფო ვალი აქვს შეერთებულ შტატებს. მისი დავალიანება 23 ტრილიონს უახლოვდება, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 106%-ია, სახელმწიფო ვალის ტვირთის სიდიდე განისაზღვრება იმის მიხედვით, თუ რამდენი არის ვალი პროცენტულად ქვეყნის ეკონომიკის ანუ მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ. და რაც უფრო დიდია ქვეყნის ეკონომიკა, მას შესაბამისად შეუძლია მეტი ვალი არ თუ იტვირთოს, მოიმსახუროს კიდევაც. რაც შეეხება საქართველოს ვალს 30 სექტემბრის მდგომარეობით, საქართველოს სახელმწიფო საგარეო ვალმა 5 მილიარდ 355 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა თვესთან შედარებით აგვისტოსთან 32 მილიონი დოლარით, ხოლო გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 247 მილიონი დოლარით ნაკლები გახლავთ. მიმდინარე ამბებიდან წინასწარი შეფასებით 2019 წლის სექტემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.2% შეადგინა, ხოლო 2019 წლის მესამე კვარტლის რეალური ზრდა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 5.7%-ით განისაზღვრა, ამასთან 2019 წლის პირველი 9 თვის საშუალო რეალური ზრდა 5%-ია. საქსტატის ინფორმაციით 2019 წლის სექტემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა არის მშენებლობა, ტრანსპორტი, ვაჭრობა, სასტუმროები და რესტორნები, ასევე დაამუშავებელი მრეწველობა. კლება ფიქსირდება სამთო-მომპოვებელ მრეწველობაში, კომუნალურ, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევის დარგში. ეკონომიკის რომელ სექტორებში დაფიქსირდა კლება, ამის შესახებ განცხადება გოგიტა თოდრაძემაც გააკეთა, იგი საქსტატის აღმასრულებელი დირექტორია. საერთო მაჩვენებლის ზრდის ფონზე მიუხედავად ამისა, კლების ტენდენცია შეინიშნებოდა სამთო-მოპოვებითი მრეწველობის, ასევე კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევის სექტორებში. 2019 წლის 9 თვეში საქონლის ექსპორტი გაიზარდა 11.1%-ით და დაახლოებით 2.7 მილიარდი დოლარი შეადგინა. რაც შეეხება იმპორტის მაჩვენებელს, შემცირებულია 3.3%-ით და 6.5 მილიარდი დოლარის ფარგლებშია. ახალ რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა შემცირდა 1.4%-ით და 4,000 ერთეულს უტოლდება დაახლოებით. ეკონომიკური ზრდის შეფასებისას გამოყენებულ დეღიგეს გადახვდა საწარმოთა ბრუნვის მოცულობა დაახლოებით 7.4 მილიარდი ლარის ფარგლებში იყო და აღნიშნული მაჩვენებელი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 16%-ით არის გაძრდილი.
რაც შეეხება სექტორებს, რომელთა მაჩვენებლები გაუმჯობესდა, მათ შორის არის თქვენ წარმოიდგინეთ მშენებლობის დარგიც. მშენებლობის დარგში შექმნილი მაღალი მაჩვენებელი და ზრდა ძირითადად დაკავშირებული არის სამშენებლო სამუშაოების გააქტიურებასთან, როგორც საცხოვრებელი, ისე არასაცხოვრებელი მშენებლობის მიმართულებით, ასევე გზების, ხიდების და ესტაკადების მიმართულებით, რაც დასტურდება კიდეც მშენებლობაზე გაცემული ნებართვებით და ექსპლუატაციაში მიღებული ობიექტების სტატისტიკით. ვაჭრობის დარგში ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო საკვები პროდუქტებით, სასმელებით და თამბაქოს ნაწარმით საცალო ვაჭრობის მოცულობის მატებასთან, ასევე საბითუმო ვაჭრობის მიმართულებაზე შეიძლება ითქვას ბუნებრივი აირით ვაჭრობის მოცულობის დასთან დაახლოებით 13%-ით გაიზარდა ბუნებრივი აირის იმპორტის მაჩვენებელი. სასტუმროებისა და რესტორნების და გარკვეულ კავშირშია საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობის მოცულობის მატებასთან. დამამუშავებელ მრეწველობას რაც შეეხება, ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო ქიმიური მრეწველობის დარგში შექმნილი შედარებით მაღალი მოცულობის დამატებით ღირებულებასთან. ამ მიმართულებით აღსანიშნავია ასევე ფარმაცევტული პროდუქციის წარმოების გაფართოება და იცით ახლა ეს თემა აზოტოვანი სასუქების გაფართოება, რაც შეეხება მეტალურგიას, ბოლო პერიოდის განმავლობაში გრძელდება ამ მიმართულებით შემცირების ტენდენცია, რაც საგარეო ვაჭრობის მონაცემებით დასტურდება კიდეც დაახლოებით 13%-ით არის შემცირებული ფეროსილიკონ-მანგანუმის ექსპორტის მაჩვენებლები. კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევის დარგში შემცირება განაპირობა აზარტულ და ფულის თამაშებთან დაკავშირებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის შემცირება მიმდინარე წლის სექტემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. აი ამას ყველაფერს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკატერინე ნიკაბაძე შემდეგნაირად ხსნის. საქართველოს ეკონომიკის პოზიტიურ პერსპექტივებზე და მოლოდინებზე მიანიშნებს ასევე ის ფაქტიც, რომ სულ ახლახანს ოქტომბრის თვეში სარეიტინგო კომპანია Standard & Poor's-მა საქართველოს სარეიტინგო მაჩვენებელი გაუმჯობესა სტაბილური პერსპექტივით. ეს არის მნიშვნელოვანი გზავნილი ინვესტორებისათვის და საქართველოს ინსტიტუციურ სიძლიერეს უსვავს ხაზს. მნიშვნელოვანია რეფორმები, რომლებიც დაგეგმილია მიმდინარე და მომდევნო წლებისათვის, რაც ხელს შეუწყობს, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის გაუმჯობესებას, რაც თავის მხრივ შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს და ამასთანავე ეკონომიკურ ზრდას კიდევ უფრო მეტად ინკლუზიურს გახდის. მე არ მეგულება არავინ ეკონომიკური ზრდის იმაზე მეტი მხარდამჭერი, ვიდრე BMG-ს გუნდშია თავმოყრილი, თუმცა ეკონომიკური პოლიტიკა ყოფილა მწყობრი და კარგი და ასეთი კომენტარები მოვისმინე, სანამ მონასტერიც აირეო და გუშინ. და აი ამ კარგი და მწყობრი ეკონომიკური პოლიტიკის ფონზე მხოლოდ გარე ფაქტორები და ამინდებია ეტყობა შეუსაბამო. ტრამპის ტვიტები, მილტონ ფრიდმანის შეგონებები, კორელაციური თეორიები, ლარის მუდმივად მაღალი რაოდენობით მიმოქცევაში ყოფნა ყოფილა სწორი ეკონომიკური პოლიტიკა. იცით, შესაძლოა ეროვნულმა ბანკმა დააგვიანა მონეტარული და სხვა ინსტრუმენტებით რეაგირება. მაგრამ ნუ თუ ისიც არ კმარა ეკონომიკის სამინისტროსთვის და მთელი ეკონომიკის გუნდისთვის შესაძლებლად, რომ ავრორას გასროლის გარდა, ლამის და თითქმის გარკვეულ დეტალებს თუ არ ჩავთვლით, ფინანსთა სამინისტროსთან კიდევ რამდენიმე ერთობლივი გადაწყვეტილებისა. ეროვნულმა ბანკმა მის ხელთ არსებული თითქმის ყველა ინსტრუმენტი გამოიყენა ინფლაციის შესამცირებლად, წნეხის მოსახსნელად და კურსის დასაკორექტირებლად, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით ადრეა საბოლოო შეფასებების გაკეთება, მეტი არ არის ჩემი მტერი და არც თქვენი, რომ ეს კურსი შედარებით ადეკვატურ მაჩვენებელს დაუბრუნდეს. და მით უმეტეს ფასები, რომელმაც დრამატულად მოიმატა და საშუალო მატება ყველა და სხვადასხვა პროდუქცია გასაშუალოებული მინიმუმ 30-35%-ია. ცალკეულ პროდუქტებზე კი ზრდა თითქმის 100%-საც აჭარბებს. და ვიდრე ეკონომიკური პოლიტიკის სისწორეზე ვისაუბრებთ, მე მგონი ჯობს ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ეს მყიფე ციფრებით манипуლირებული ზრდა მაინც შევინარჩუნოთ, რადგან ამის უკან სრულიად ფლიდური ზრდა არის ექსპორტში, სადაც რეექსპორტის ზრდა ზუსტად იმდენივე უკავია, რაც რეალურ, ანუ წმინდა ექსპორტს, სადაც ზევდია ერთ-ერთი ყველაზე დაბალ ნიშნულზე არის და ზეპირსიტყვიერად კომპენსირდება თურმე ადგილობრივი ინვესტიციების მაღალი მაჩვენებლებით, რაც ასევე არასწორი დამოკიდებულება და სიცრუის და манипуლირების ერთ-ერთი კატეგორიათაგანია, რადგან დღევანდელი ეკონომიკა ამ რეალობაში და უმსხვილესი ინვესტორი არის კვლავ სახელმწიფო აპარატი და ბიუჯეტიდან დატრიალებული თანხების ასახვა მხოლოდ და მხოლოდ და სხვა არაფერი.
და ამით თავის მოწონება რბილად რომ ვთქვა ცოტა უხერხულია, როცა წელს ამ მთავრობის და მის ეკონომიკურ გუნდს სუბიექტური და მავნებლური გადაწყვეტილებების ანტირეკორდი აქვს დამყარებული. სიმართლე არის ეს. დანარჩენი კი როგორც მარკ ტვენის უკვდავი ფრაზა და რეფრენი გვეუბნება, დანარჩენი არის ტყუილი, დიდი ტყუილი, შემდეგ კი სტატისტიკა. ხოდა სტატისტიკით გავაგრძელებთ ახლა საუბარს საქმიანობის ბიზნეს სიახლეების ბლოკში და მოდი დავიწყოთ. პრემიერ-მინისტრის თურქეთში ოფიციალური ვიზიტის შედეგად, რომლის დროსაც გიორგი კახარია რეჯეპ ტაიპ ერდოღანს შეხვდა, გადაწყდა, რომ საქართველოს თურქეთის სტრატეგიული პარტნიორობის საბჭოს სხდომა გაიმართება. გიორგი კახარია უკვე საქართველოშია და 10 საათზე მთავრობის სხდომაა დაგეგმილი. სპორტული ტურიზმის განვითარების მიზნით აჭარაში გომარდულის განაშენიანების გეგმა და არქიტექტურული დიზაინი მომზადდა. პროექტი გომარდულის 4-ვე სეზონზე სპორტული ტურიზმის კუთხით მნიშვნელოვანი ცენტრის განვითარებას ითვალისწინებს. McDonald's საქართველოს USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამასთან თანამშრომლობას იწყებს, რომლის საფუძველზეც ქართულ კომპანიებს დახმარება მსოფლიოში Global Gap-ის აუდიტის გავლაში გაეწევათ. და ის სტატისტიკად საქსტატის მონაცემებით სექტემბერში ახლად რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა 1.4%-ით შემცირდა, ანუ 4014 ახალი საწარმო დარეგისტრირდა. კითხვაზე ხომ არ იქონია მაჩვენებელზე გავლენა ქვეყანაში არსებულმა ეკონომიკურმა გარემომ, მათ შორის ლარის გაუფასურებამ, რამაც შესაძლოა ახალი ბიზნესის დაწყების მსურველები მოლოდინის რეჟიმში გადაიყვანა, საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ ეს ფაქტი რაიმე სერიოზულ პრობლემას არ უკავშირდება. შეიძლება იყოს სექტემბერში ევროკავშირიდან ტურიზმის შემოსავალმა რუსეთიდან მიღებულ შემოსავალს გადააჭარბა. ამასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ განაცხადა, ის ამბობს, რომ ეს პირველად მოხდა. ამავდროულად ეროვნული ბანკის პრეზიდენტს არ დაუსახელებია კონკრეტული რიცხვები. მიმდინარე მაკროეკონომიკური მიმოხილვის ანგარიშის მიხედვით, წინა წლის სექტემბერთან შედარებით ტურიზმიდან მიღებული ჯამური შემოსავალი 5%-ით არის დაახლოებით შემცირებული. კლება არის 16.5 მილიონი $. საქსტატის ეროვნული სამსახური კი მომავალი წლიდან საშუალო ხელფასის გამოთვლის არსებული მეთოდოლოგიის ალტერნატიულ ვარიანტზე იმუშავებს, როგორც უწყებაში განმარტავენ, სტატისტიკის ეროვნული სამსახური საშუალო ხელფასს თავისი კვლევების საფუძველზე ითვლის. საქსტატის მონაცემებით მიმდინარე წლის მეორე კვარტალში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ნომინალური ხელფასი თვეში 1179 ლარი და 80 თეთრია. მოცულობის შემცირება. ჩვენ ვითვლით საშუალო ხელფასს ჩვენი კვლევების საფუძველზე და გარდა ამისა მინდა გავცნობოთ, რომ მომდევნო წლიდან ჩვენ საშუალო ხელფასის ალტერნატიულ ვარიანტზე მუშაობთ, ანუ ადმინისტრაციული მონაცემების დამუშავების საფუძველზე ჩვენ მივცემთ, რომ გვექნება შესაძლებლობა მედიანური ხელფასის მაჩვენებელი შეთავაზოთ ჩვენს მონაცემებს. თბილისის მერია კომპანია City Park-ისგან, რომელსაც დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ ხელშეკრულება შეუწყვიტა, აქტივებს ყიდულობს ამაში ევაკუატორების ამკერდე კამერები იგულისხმება. საკითხზე ირაკლი ხმალაძე აღნიშნავს, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობს. რაც შეეხება სამართლებრივ პროცესს, მისივე განცხადებით, მერიის წინააღმდეგ City Park-ს ფორმალურად სამართლებრივი პროცესი არ დაუსრულებია. IPN-თან საუბარში ხმალაძე არ აკონკრეტებს, რა შეიძლება დედაქალაქის მთავრობას ეს ნასყიდობა დაუჯდეს. გარდა ამისა, თბილისის ვიცე-მერის ინფორმაციით, City Park-თან მოლაპარაკებები მერიის მიერ დაქირავებული ის კომპანია ახორციელებს, რომელსაც სარეზერვო ფონდიდან 80,000 ლარი გადაურიცხეს, თუმცა როგორც ხმალაძე განმარტავს, კომპანია MG მოლაპარაკებების პირველი ეტაპი დაასრულა და მერიას მისი მეორე დაქირავებაც დასჭირდა. კახიკალაძის გადაწყვეტილება ძალაში სწორედ დედაქალაქის მერის განცხადებით კი კანონპროექტს პარკირების საფასურის გაზრდის შესახებ მას შემდეგ ეყრება კენჭი, რაც ავტობუსების პარკი მთლიანად განახლდება. ის აღნიშნავს, რომ თბილისის მერიის სატრანსპორტო პოლიტიკის ერთ-ერთი ამოცანა, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა იმგზავროს საზოგადოებრივი ტრანსპორტით და უარი უთხრას საკუთარ ავტომობილს. სპორტული ტურიზმის განვითარების მიზნით კი აჭარაში გომარდულის განაშენიანების გეგმა და არქიტექტურული დიზაინი მომზადდა. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ინფორმაციით, პროექტი გომარდულის, როგორც რეგიონში 4-ვე სეზონზე სპორტული ტურიზმის კუთხით მნიშვნელოვანი ცენტრის განვითარებას ითვალისწინებს. დეპარტამენტი აღნიშნავს, რომ ჩატარებული მასშტაბური კვლევების შედეგად, რომელიც მსოფლიოში წამყვანმა საკონსულტაციო კომპანია პროექტმა მოამზადა რეგიონში სპორტული ტურიზმის განვითარებისათვის საუკეთესო ადგილად გომარდულთან ერთად ქობულეთი და ბათუმია შერჩეული.
შოვის თერმულ მინერალური წყლის საბადოზე კი ლიცენზია გაიცემა. წიაღის ეროვნულმა სააგენტომ დაინტერესებულთათვის შესწავლა მოპოვებაზე შეთავაზება გამოაცხადა. საბადო რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის მხარეში მდებარეობს 2-დან 30 კილომეტრში კურორტ შოუში. და იმას თავისი უნიკალური სამკურნალო თვისებები ახასიათებს. საინვესტიციო პაკეტი მოიცავს როგორც სასმელ სამკურნალო, ბალნეოლოგიურ სამკურნალო, სუფრისა და ჩამოსასხმელი წყლის კატეგორიებს. მოწევა სტადიონებსა და სპორტულ კომპლექსებში იგრძელება რეგულაცია 2020 წლის 1 იანვრიდან შევა ძალაში. თაბაქოს კონტროლის კანონის თანახმად რეგულაციის დაკმაყოფილება მოუწევთ ისეთ სტადიონებს თუ დაწესებულებებს, რომელთაც ადმინისტრაცია ახავთ. ადმინისტრაციებს მოუწევთ აკრძალავ ნიშნების განთავსება ამ სტადიონებზე და გულშემატკივრთა ინფორმირება. მათ შეუძლიათ მწეველთათვის მოსაწევი ადგილებიც გამოყონ. სტადიონებისა და სპორტული კომპლექსების ადმინისტრაციას დარღვევის შემთხვევაში ამ შეზღუდვისა პირველ ჯერზე 500 ლარიანი ჯარიმა დაეკისრებათ, განმეორების შემთხვევაში 100 ლარიანი ჯარიმით ისჯებიან, მესამე 1000 ლარიანი ჯარიმით ისჯებიან, მესამე და შემდეგ ჯერზე კი ჯარიმა უკვე 2000 ლარი იქნება. Toyota ცენტრმა თეგეტა მომხმარებელს ახალი Toyota CHR წარმოუდგინა, რომელიც წარმოდგენილია როგორც ბიზნესის, ისე ჰიბრიდული ძრავით. ჯერ კიდევ 2016 წელს Toyota ცენტრმა თეგეტამ Toyota ბენზინის ძრავით, ბიზნესის არის. ბენზინის ძრავით და Toyota ცენტრმა თეგეტამ Toyota CHR-ზე თავის მომხმარებელს შესთავაზა და დიდი მოწონებას დაიმსახურა. მოთხოვნიდან გამომდინარე ბაზარზე განახლებული Toyota მალე გამოჩნდა და ის გაყიდვაშიც ჩაეშვა. სიახლე კომპანიის მენეჯმენტმა საგანგებოდ ორგანიზებულ ღონისძიებაზე გუშინ გააჩაღირა ახალი მოდელის პრეზენტაციას კი BMG-ც ესწრებოდა და ვნახოთ სიუჟეტი. Toyota ცენტრმა თეგეტამ მომხმარებლებს ახალი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი Toyota CHR-ი წარუდგინა. ავტომობილი, რომლის ისტორია 2014 წელს პარიზის ავტოგამოფენაზე დაიწყო. შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ეს გახდა წინაპირობა. მალევე დაწყებულიყო ამ მოდელის სერიული წარმოება. Toyota ცენტრმა თეგეტამ Toyota CHR-ის პირველი მოდელი 2016 წელს გაყიდა. მას შემდეგ კი როგორც აღმოჩნდა, ამ მოდელმა ქართულ ბაზარზეც დიდი მოწონება დაიმსახურა. ამას კი რიცხვებიც ადასტურებს. 2016 წლიდან დღემდე ცენტრმა 300 Toyota CHR-ი გაყიდა. ავტომოყვარულები ამბობენ, რომ Toyota CHR-მა სრულიად ახალი სიტყვა თქვა ავტოინდუსტრიაში. ამ ყველაფერს კი ბრენდის სახელიც ამართლებს. უნდა აღვნიშნოთ ის ფაქტი, რომ ეს ავტომობილი მოიცავს რამდენიმე კომპონენტს ერთად, ანუ ეს არის crossover-ი, პლუს ამას დამატებული აქვს კუპის რაღაც პატარა დეტალი და ზოგადად სახელიდან გამომდინარე შეგვიძლიათ ვიმსჯელოთ, რომ ანუ Coupe Highrider-ი არის, რაც მის ინტერიერში და ექსტერიერში საკმაოდ კარგად ჩანს და ნათლად შეგვიძლია ვნახოთ. განსაკუთრებული ამ ავტომობილს აქვს ის, რომ არის სამძრავზე წარმოდგენილი, ანუ სამივე ძრავი საკმაოდ პოპულარულია და განსაკუთრებით პოპულარული არის ჰიბრიდული ავტომობილი, რადგან საქართველოში ზოგადად ჰიბრიდების კუთხით საკმაოდ ისეთი მათი პოპულარობა იზრდება და Toyota რა თქმა უნდა ერთ-ერთი პირველია ამ კუთხით მისი ავტომობილებიდან გამომდინარე. ახალი CHR-ი 10-მდე კომპლექტაციას აერთიანებს, 3 სხვადასხვა ძრავითა და მახასიათებლით, რაც მთავარია სრულიად არის მორგებული ყველა მომხმარებლის გემოვნებაზე. CHR-ი შესაძლებლობას იძლევა კონკრეტულად თქვენთვის შეიქმნას ექსკლუზიური დიზაინის მოდელი. მაგალითად ისეთები, როგორებიცაა CHR Cherry და CHR Lime. რაც შეეხება ავტომობილის ინტერიერს, მაჩვენებელთა დაფა, მულტიმედიის ეკრანი და სხვა დამატებითი ღილაკები მძღოლისთვის კომფორტულ ადგილასაა განლაგებული, რაც საშუალებას გვაძლევს გამოვიყენოთ სხვადასხვა ფუნქციები, თუმცა მაინც კონცენტრირებული ვიყოთ ავტომობილის მართვაზე. ამას კი თანამედროვე სპორტული სავარძლები ემატება. როდესაც გაიხსნა Toyota თეგეტა 2014 წლიდან, პრაქტიკულად ერთ-ერთი პირველი მომხმარებელი ვარ და ეხლა ვფიქრობ გამოვცვალო უკვე ეს იყო რავჩიტირი, პირველი მანქანა და ეხლა ვფიქრობ გადავიდე ახალი მოდელი, ესე ვთქვათ, CHR-ი. და ძალიან კმაყოფილი ვარ, ასაკვირველია Toyota-s მომსახურები და ძალიან მიყვარს საერთოდ ეს ბრენდი და პრაქტიკულად არ ვღალატობ რა, ასე ვთქვათ. და ვფიქრობ, რომ ეს განახლებული მოდელი, რა ვიცი, გამოირჩევა როგორც თავისი ვიზუალური ეფექტით და ბევრი კიდე სხვა ნიუანსებით.
Toyota CHR მუშაობს როგორც ბენზინის, ისე ჰიბრიდულ ძრავაზეც. Ამასთან თუ აღნიშნულ მოდელს Toyota ცენტრ თეგეტაში ჰიბრიდული ძრავით შეიძენთ საჩუქრად მწვანე ბარათი გადმოგეცემათ და ავტომატურად მწვანე გზის კლუბის წევრი გახდებით. რაც გულისხმობს, რომ ყოველ გავლილ 2000 კილომეტრზე თქვენ სახელზე აჯამეთის ნაკრძალში ერთი 100-ლოვანი მუხა დაირგვება. ასევე გადმოგეცემათ გამწვანების ვაუჩერი, რომლის საშუალებითაც შეძლებთ შეერჩიოთ სასურველი მცენარე, სახლის ან ეზოს გასამწვანებლად. ღონისძიება წამახალისებელი გათამაშებით დასრულდა. სტუმრებმა მონაწილეობა სხვადასხვა აქტივობებში მიიღეს და დასაჩუქრდნენ კიდეც. Toyota ცენტრი თეგეტას წარმომადგენლების თქმით, ახალი Toyota CHR-ის შეძენა კომპანიის შოურუმებში დღეიდან უკვე შესაძლებელი იქნება. Ana ramit არ უნდა გაუჭირდეს ამაქანასიერული, მაგრამ მაინც მოდი გადავხედოთ დღეს როგორი ამითი გველდება. გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ჩოულად ინფორმაციას და ამის მიხედვით ამით დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის უმეტესად ღრუბლიანი ამიდი. იწვიმებს მაღალ მთაში კი უკვე თოვლ-ჭყაფიც იქნება, ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი ნალექიც და იქრულებს დასავლეთის მიმართულების ქარი. Როგორ ამით უნდა ველოდოთ 1 ნოემბერს სხვადასხვა ქალაქების მიხედვით ამას უკვე თქვენ გრაფიკაზე დაინახავთ, შემდეგ გადავხედოთ ფრენების განრიგს და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით უკვე სტუმრებთან ერთად. ევროკავშირის პროექტის ევროკავშირის წყლის ინიციატივა პლუსი აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნებისათვის ფარგლებში გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის წყლისა და ნიადაგის ანალიზის ლაბორატორიას წყლის ხარისხის კვლევისთვის უახლესი ხელსაწყო დანადგარები გადაეცა, რაც ლაბორატორიას მისცემს შესაძლებლობას, რომ გაზარდოს წყლის ხარისხის კვლევის კომპონენტები, თანამედროვე მეთოდებით განახორციელოს სამეცნიერო კვლევითი ანალიზები და მომხმარებელს სერტიფიცირებული ლაბორატორიული მომსახურება შესთავაზოს. ეს ხელშეუწყობს წყლისა და მდინარეთა აუზების დაცვა საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც. ასევე ევროპელი პარტნიორების დახმარებით ეს აღჭურვილობა საქართველოს გარემოს ეროვნული სააგენტოს ლაბორატორიას შესაძლებლობას აძლევს წყლის ანალიზის სრულყოფილად ჩატარდეს, რაც მოიცავს სრულად პროექტი და რა ტიპის გაუმჯობესებაზე არის საუბარი ახალი ტექნოლოგიის პირობებში. ელინა ბაქრაძე, გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის ნიადაგისა და წყლის ლაბორატორიის უფროსი და ზურაბ ჯინჭარაძე, პროექტის EU-Y+-ის ხელმძღვანელი გაგვიმარტავენ დილომშვიდობის გმადლობთ მოგზაურობისთვის. მოგესალმებით. რა დანადგარებზე არის საუბარი? მოდი დავიწყოთ ამაზე საუბარი, რომელიც უკვე დღეს გადმოცემული არის, თუმცა პროექტი, რომელზეც უკვე გავაგრძელებთ საუბარს, გრძელდება. რა ტიპის, თქვათ, გაუმჯობესებასთან გვაქვს საქმე და რა ლაბორატორიულ შემოწმებაზეა საუბარი? მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, გარემოს ეროვნული სააგენტოს ლაბორატორიას ხანგრძლივი ისტორია გააჩნია ფუნქციონირების. პროექტის მიერ გადმოცემული იქნა ხელსაწყო გასქრომატომა სპექტრომეტრი, რომელიც საშუალებას გვაძლევს განსაზღვროთ დამატებით კომპონენტები წყლის ჩარჩო დირექტივის მიხედვით. პირველ ეტაპზე ეს იქნება დაახლოებით 10 კომპონენტი დამატებით, ორგანული კომპონენტები. ხელსაწყოს აქვს საშუალება ეს კომპონენტები აღმოაჩინოს წყალში ძალიან დაბალი კონცენტრაციებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და საბოლოო ჯამში ეს მოგცემს საშუალებას, რომ სრულად შევასრულოთ წყლის ჩარჩო დირექტივის მიხედვით პრიორიტეტული დამაბინძურებლების ნუსხა. წყლის შემოწმებაზე არის საუბარი, აი მომხმარებლები, რომლებიც თქვათ იყენებენ უკანიდან წყალს ან სასმელ წყალზე ისმის ხოლმე შეკითხვები, ან დღეს ამ წყალს ვერ ვამოწმებთ და ეს კვლევები დაგვეხმარება თუ რა ტიპის წყლის შემოწმება
განხორციელებაზე ესაუბრა. გარემოს ეროვნული სააგენტოს კომპეტენციას წარმოადგენს ზედაპირული წყლების კვლევა, ასევე მიწისქვეშა წყლების კვლევა, ასევე არის ჩამდინარე წყლები. ყველა ამ წყლის მატრიცებში განისაზღვრება ეს ახალი დამაბინძურებლები. სასმელი წყლის კვლევა ჩვენს კომპეტენციას არ წარმოადგენს. თუმცა დაბალი კონცენტრაცია გაქვთ, რასაც თქვენ ბრძანეთ, ეს ნიშნავს, რომ ეს არის ის ტექნიკური მაჩვენებელი, რომელიც განსაკუთრებულად თულად მოკვლევადია, თუ სწორად გავიგე, და ამისთვის იყო საჭირო ეს მთელი კვლევები ჩატარდება ზედაპირულ წყლებში, რაც არის მდინარეები, ზღვები, ტბები, ყველა ამ წყლის ობიექტზე ჩატარდება ეს კვლევები და შედარდება იმ ნორმატივებს, რაც დადგენილი აქვს ევროკავშირის წყლის ჩარჩო დირექტივით. ბატონ ზურაბ, პროექტი EU-Y+, მე მგონი სწორი სპელინგი, სწორად იმას. მისი დანიშნულება და მისი განხორციელების პერიოდში დამდგარი შედეგი, რას მივიღებთ? ჩვენ ძალიან ბევრ პროექტს ვაშუქებთ და ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი მე მგონი ნებისმიერი რესპონდენტისთვის იქნება მისი დანიშნულების და შედეგის გადაცემა მაყურებლისთვის. თუ შეიძლება რა თქმა უნდა, პროექტი მიმდინარეობს 6 ქვეყანაში, აღმოსავლეთ პარტნიორების 6 ქვეყანაში, მათ შორის საქართველოს და სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში. უკვე 3 წელია ხორციელდება და ეს მთავარი იდეა არის ის, რომ აი ამ აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებში და ჩვენს ქვეყანაში ბუნებრივია წყლის რესურსების მართვის პრინციპები, კანონმდებლობა, მეთოდოლოგია და სტანდარტები მიუსადაგოს ევროკავშირის წყლის ჩარჩო დირექტივას, რომელიც არის წამყვანი დირექტივა ევროპის ქვეყნებისთვის, აი წყლის რესურსების საუბარია წყლის რესურსებზე, აი ამის კვლევის და თანხმდელში მოყვანისათვის. ესე იგი, მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში საქართველოსთვის იყო ჩვენ ბუნებრივია იცით, რომ ასოცირების ხელშეკრულების თანახმად გვაქვს ვალდებულებები, რაც უნდა შევასრულოთ და აი ამაში ვეხმარებით. ეს პირველ რიგში არის საუზო მართვის გეგმების მომზადება, ეს არის მონიტორინგის სტანდარტების ამაღლება, ეს არის კადრების გადამზადება, ტექნიკური დახმარება, ელენა ბზანა და კიდევ სხვა ბევრი კომპონენტები. დღეს რა ეტაპები გვაქვს გავლილი? ანუ ეს არ არის თქო ფულადი დახმარება იმისთვის, რომ რაღაცა ახალი ტექნიკა გქონდეს. ეს მოიცავს ძალიან ბევრ ასე ვთქვათ ინტელექტუალურ დახმარებასაც საქართველოსთვის და იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც აღმოსავლეთ პარტნიორობის შემადგენლები არიან. დღეს რა ეტაპები გვაქვს გავლილი და რა არის დარჩენილი? კი ბატონო, ესე იგი სწორედ ეს არის ძირითადი პრინციპი, რომ არ იყოს ეს მხოლოდ ტექნიკური დახმარებას შესყიდვა, მაგრამ ამას წინ უძღვის ჯერ მომზადება, ტრენინგები, შემდეგ ამაღლება, რაც გავდივართ დღესაც. პროცესში ვართ. პროცესში ძალიან ხანგრძლივი პროცესია და შემდეგ ამ ტექნიკის შესყიდვა, ტრენინგები, მომზადება და შემდეგ აი სტანდარტების დანერგვა. დღეს ესე იგი საპილოტე ასე ვთქვათ მოქმედებები მიმდინარეობს ორ გამოყოფილ აუზში, საუზო რეგიონში, რომელიც გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ შეთავაზებული, ეს არის ალაზანი, იურის და ხრამიდებედა აუზები და აი ამ აუზების ირგვლივ მიმდინარეობს ყველანაირი სამუშაოები, ასე ვთქვათ. კვლევები, მონიტორინგი, საველე გასვლები, ზედაპირული წყლის შემოწმება, მიწისქვეშა წყლების შემოწმება, ამ მონაცემების დამუშავება, შემდეგ მონაცემთა ბაზების შექმნა და შემდეგ აი ანგარიშების მომზადება. ანგარიშები მოიცავს იმ ზეწოლებს და ზემოქმედებს, რაც ამ აუზში არსებობს ადამიანის ჩარევის შედეგად. ესე იგი, სურათს გვაძლევს რა მდგომარეობაა და დასახავს ეკონომიკურ გზებს, რაც როგორ უნდა გამოსწორდეს ეს სიტუაცია. ეს გეგმები შემდეგ გადაეცემა საქართველოს მთავრობას, რომელმაც უნდა მიიღოს და შეასრულოს. ვინ არის ბოდიში კირკი? ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ამ დახმარებას გასცემენ, ანუ ვინც ტრენინგებს ატარებენ, რა ფორმატით, ანუ ევროკავშირის მხრიდან სხვა პროექტებში გვინახავს, რომ მაგალითად ექსპერტები არიან ჩამოსულები, ან ადგილობრივი, ვთქვათ, გადამზადება ხდება, ან პირიქით წაყვანა ხდება რომელიმე, ვთქვათ, სხვა შესაბამის ლაბორატორიებში, ან შესაბამის დაწესებულებში და უწყებებში. ამ შემთხვევაში როგორ არის მოსყოლებული პროექტი? ამ შემთხვევაში გავისწავლისწინოთ ვინ არის პროექტის განახორციელებელი, ეს არის ავსტრიის გარემოს სააგენტო,
და საფრანგეთის წყლის საერთაშორისო ოფისი. ძირითადი განახორციელებები ამ ტექნიკური მხარის არიან ესენი. საუზო მართვების მომზადება, გეგმების მომზადება, ეკონომიკური ანალიზი და ასე შემდეგ ასეთი ტიპის სამუშაოები ხორციელდება ფრანგების დახმარებით, საფრანგეთის ოფისის დახმარებით. რაც შეეხება მონიტორინგს, სტანდარტების დანერგვას, ამ ლაბორატორიული შესყიდვებს, გადამზადებებს და ასე შემდეგ, ეს არის ავსტრიის გარემოს აგენტოს მიერ განხორციელებული. მინდა დავამატო, რომ ჩვენ გარდა ამ ორი აუზისა მუშაობთ აგრეთვე შავი ზღვის სანაპირო ზოლზე, ეს არის ბათუმიდან სარფიდან ქობულეთამდე მონაკვეთი, ეს არის წინა პროექტის მიერ შემუშავებული ჭოროხი აჭარისწყლის საავზო მონაცემები ხო არ გაქვთ რა მდგომარეობაა მიმართული? მონაცემები სანაპიროზე თუ სანაპიროზე წყალს პლასტიკის კუთხით მე მაქვს მონაცემები. მონაცემები რა თქმა უნდა არ არის სახარბიელო. ჩვენ არა მხოლოდ ზედაპირულ კვლევას ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, თვალში რაც საცემია, არამედ ბიოლოგიურ, ქიმიურ და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა. ფსკერის და ესეთ ესე იგი პირველი ეგ საპილოტეა, ესეც მესამე რო დაასახელე ბატონზურა. ეს არის ყველაფერს ასეთ მცირე მასშტაბის უწოდებს ჩვენ საპილოტოს, თუმცა ეს ჯდება გარემოს ეროვნული სააგენტოს გეგმაში და რა თქმა უნდა შემდეგ იმის შემდეგ რაც დამუშავდება სტანდარტები, დაიხვეწება და გადაეცემა მთავრობას ეს იქნება აი ეს კითხვა მქონდა ქალბატონელინასთან. დიდი მადლობა ბატონზურა. ალაზანი იორის ხრამის და ამ საპილოტე არეალების მოცვის შემდეგ, რომელიც საპილოტე რეჟიმში არის თუ არა წინასწარ უკვე დამუშავებული საქართველოს მთავრობაში გეგმა, რა პრინციპით მოხდება სხვადასხვა ადგილების შემოწმება, ეს იქნება თქვა შემთხვევითობის პრინციპით თუ რაღაცა რაიმე გეგმით და კონკრეტული გეოგრაფიით მიყვებით. ამ ეტაპზე პროექტის მიერ ხორციელდება ამ წერტილების შერჩევა, არიან ჩართულები როგორც უცხოელი ექსპერტები, ისევე ადგილობრივი ექსპერტებიც. ეს წერტილები შეირჩა, შემდეგ სინჯების აღებაც განხორციელდა და იმ შედეგების მიხედვით და იმის მიხედვით თუ როგორი იქნება გეგმა, შემდგომ გადაწყდება უკვე გაიწერება უკვე ესე ვთქვათ ეს გეგმები. და რაც მთავარია, წინა პროექტით ახორციელებდა, როგორც ბატონმა ზურამ აღნიშნა, შავი ზღვის სანაპირო ზოლზე და ეს წერტილები უკვე სააგენტოს გეგმაში უდევს და ვახორციელებთ ყოველთვიურ და კვარტალურ მონიტორინგს. როცა საუბრობს ბატონი ზურაბი, რომ პროექტი დაასრულებს გარკვეულ ეტაპს და ეს ყველაფერი უკვე ბატონ ზურაბ საქართველოს მთავრობას გადაეცემა იმ შესაბამისი გეგმის გასახორციელებლად. ერთია, რომ ჩვენ DCFTA-ის ფარგლებში ვაკმაყოფილებთ და უნდა შევასრულოთ ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ვალდებულებები. ვადებში ეს ყველაფერი რას უყურებს და როგორ უნდა დასრულდეს, როცა უკვე სრულად ასე ვთქვათ საქართველოს მთავრობის მხარეს გადმოდის ბურთი. პროექტის მიერ საუზო მართვის გეგმები, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, დაახლოებით გაზაფხულზე იქნება უკვე გადაცემული და 2020-ის გაზაფხულზე, რაც ასევე წყლის კანონიც მალე უნდა იყოს მიღებული და ვადებშიც ავიწყდება. 2020-ის გაზაფხულზე ჩვენ გვექნება დასრულებული სახით ეს საუზო მართვის გეგმები ამ ორ აუზში. თუმცა შემდეგ უნდა გავიაროთ ასე ვთქვათ კონსულტაციის პერიოდი, განსაზღვრული ვადა არსებობს ჩვენი კანონმდებლობითაც, რომელიც შემოვა და ევროკავშირის კანონმდებლობითაც, რომ ეს საჯარო კონსულტაციები გაიაროს მოსახლეობასთან, გადაწყვეტილების მიღებებთან, დაინტერესებულ მხარეებთან, შემდეგ უნდა მოხდეს შესწორებები, დაიხვეწება ყველაფერი და გადაეცემა მთავრობას იმისათვის, რომ შემდეგ მიიღოს და განახორციელოს. წარმატებები და ვიყოთ კავშირზე საიმისოდ, რომ განუახლოვთ ინფორმაცია ჩვენ საქმიან მაყურებელს. ურმესი მადლობა მობრძანებისთვის დილიდან ელინა ბაქრაძეს, იგი გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის ნიადაგისა და წყლის ლაბორატორიის ხელმძღვანელი გახლავთ და მადლობა ზურაბ ჯინჭარაძეს, პროექტის EU-Y+-ის ხელმძღვანელს, რომ გაგვიახლა ინფორმაციები ამ პროექტთან დაკავშირებით. ჩვენ კი მაყურებელს ძალიან საინტერესო ამბები უნდა გავუზიაროთ. ბიზნეს დაჯილდოება 2019 განახლებული ნომინაციებით და ახალი ფორმატით ბრუნდება და უკვე მეოთხე წელია, რაც TBC ქვეყანაში მასშტაბურ ბიზნეს დაჯილდოებას ატარებს, რომლის მიზანიც ბიზნეს სოციუმის შექმნა და ბიზნესის კეთების ხელშეწყობა. გამარჯვებულები წელს ახალ ნომინაციაში გამოვლინდებიან და როგორც ორგანიზატორები განმარტავენ, ყველა ნომინაცია ისეა შერჩეული, რომ ბიზნესისათვის მნიშვნელოვან ასპექტებს ისახავს. სიახლეა ჟიურის მხრივაც თუ აქამდე მაგალითად ჟიურის წევრების ვინაობა დაჯილდოების
შეხვედრის ფინალამდე უცნობი რჩებოდა, წელს მათი ვინაობა თავიდანვე საჯაროა. რეგისტრაცია იმისთვის, რომ შესაფასებელ პრეტენდენტებს შორის მოხვდეთ 8 ნოემბრამდე შეგიძლიათ. ჩვენ კი ჩვეულად გაგაცნობთ დაჯილდოებამდე და შემდეგაც იმ ადამიანებს, ვინც წელს გამარჯვების შემთხვევაში ბიზნეს დაჯილდოების 3 შესაძლო ჯილდოდან ერთის არჩევის უფლებას მოიპოვებენ. ამ კომპანიების გაცნობას არც მეტი არც ნაკლები ვიწყებთ დღეს, გიორგობისთვის პირველ დღეს და მათუთა, აი ესე ქვია ბრენდს, სადაც უკვე მეორე წელია ბავშვებისთვის განსხვავებული და სრულად ორიგინალური საბავშვო წიგნების და ბლოკნოტებს აი თექის გარეკანით ქმნიან. რაც თავარია თექის შემეცნებითი საგანმანათლებლო წიგნები ეკოლოგიურად სუფთა მასალით მზადდება და ეს ამბავი არ გამორჩენია ცხადია TBC-ს და მათუთა ბიზნეს დაჯილდოების ნომინანტის გახდა. მათუთა ნომინაციაში წლის საუკეთესო პროდუქტის ან მომსახურების შექმნისთვის არის დარეგისტრირებული. მოდი ვნახოთ ჩვენი მომზადებული ისტორია, სატელევიზიო ისტორია მათუთაზე. მათუთა, ასე ქვია ბრენდს, რომელიც მეორე წელია ბავშვებისათვის განსხვავებულ და ორიგინალურ საბავშვო წიგნებს და ბლოკნოტებს თექის გარეკანით ამზადებს. ბიზნესის წამოწყების ინსპირაცია ეკოლოგიურად სუფთა მასალა და დამფუძნებლის შვილები იყვნენ. ჩვენი ძირითადი და მთავარი მიმართულება არის საგანმანათლებლო, შემეცნებითი, ხელნაკეთი წიგნები, რომელიც მოიცავს რაღაც გარკვეული დოზით მათემატიკას, ასევე ანბანს, ფერებს, ფიგურებს, საკმაოდ სახალისო და ესეთი შემეცნებითი წიგნებია, ძირითადად ამით მუშაობთ და მეორე, რასაც ვაკეთებთ, ეს არის ბლოკნოტები თექის გარეკანით. მათუთას საქმიანობა იდეის ავტორმა და დამფუძნებელმა საკუთარი ფინანსებით დაიწყო. ამბობს, რომ წამოწყებამ გაამართლა მოთხოვნა მზარდია და მართალია ბაზარზე პროდუქტის შეტანა არ გაჭირვებია, მაგრამ მცირე ბიზნესის გაყიდვების გასაუმჯობესებლად გულისხმიერებასა და სისტემურ მხარდაჭერას მაინც საჭიროდ თვლის. სწორედ ასეთი მხარდაჭერის იმედი აქვს მათუთას TBC-ს პროექტ ბიზნეს დაჯილდოებისგან. წელს ისინი ნომინაციაში წლის საუკეთესო პროდუქტის ან მომსახურების შექმნისთვის დარეგისტრირდნენ და ფიქრობენ, რომ გამარჯვების შანსი აქვთ. ბიზნეს დაჯილდოებაზე ჩვენი რეგისტრაციის უპირველესი მიზანი იყო ის, რომ გავიმარჯვოთ, მაგრამ ამასთანავე ეს არის შანსი, რომ უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს ჩვენი კომპანიის შესახებ, უფრო მეტმა ადამიანმა შეიყვაროს და რა თქმა უნდა ჩვენი ბრენდის პოპულარიზაციისთვის ძალიან კარგი საშუალებაა. TBC ძალიან ხარში გვიდგას ყველანაირად, ეს იქნება ბიზნეს ტრენინგები თუ სხვადასხვა ღონისძიებები. მათუთას ბრენდი ბაზარზე 2 წლის წინ გამოჩნდა. TBC-სთან ბიზნეს ურთიერთობაც ახლა იწყება და თვლიან, რომ TBC-ის სახით მათ ბიზნეს საიმედო პარტნიორი ეყოლება. თექით დამზადებული საბავშვო შემეცნებით განმავითარებელი წიგნები ონლაინ იყიდება, თუმცა ბრენდის პროდუქციას საკანცელარიო მაღაზიებშიც შეხვდებით. აბა თუ იცი მათუთაზე სიუჟეტი ვინ მომზადა? ნინი მოგურაშვილი. არა. თუთას დედამ. თუთას დედამ. სიახლეები არც TBC ჯგუფს და არც TBC საკლია. კიდევ ერთი კარგი და მისალოცი ამბავი აქვს უმსხვილეს საფინანსო ინსტიტუტში. საერთაშორისო ფინანსურმა გამოცემა Global Finance-მა TBC-ის Mobile Bank-ის ამხმარებლო ციფრულ ბანკებს შორის მსოფლიოში საუკეთესოდ აღიარა. წლების განმავლობაში TBC Bank-ს Global Finance-ისგან არაერთი ჯილდო აქვს მიღებული სხვადასხვა კატეგორიაში, თუმცა TBC-ელები ამ ჯილდოს მიღებით და ამ მიმართულებით წელს პიონერები გახდნენ. ვიდრე ახალი სტატუსის მიღების მიზეზებზე მოგიყვებით, უпростоრად სტუმრები ვიდრე მოგიყვებიან, ცოტას თავად ჯილდოს მნიშვნელობაზეც გეტყვით. საერთაშორისო ფინანსური ჟურნალი Global Finance 1997 წელს არის დაარსებული და ის 50,000-ზე მეტი ტირაჟით მსოფლიოს 198 ქვეყანაში გამოიცემა. Global Finance-ის მკითხველებს კი წარმოადგენენ ფინანსური ინსტიტუტების წარმომადგენლები, რომლებიც პასუხისმგებლობის საინვესტიციო და სტრატეგიული გადაწყვეტილებების მიღებაზე არიან. ახლა ვიდრე სტუმრებს წარგიდგენ, პირველ რიგში მინდა რომ მათ მიულოცო ეს წარმატება, მოგესალმებით, გილოცავთ. გიორგი ვახტანგიშვილი, TBC ციფრული სერვისების განვითარების წარმომადგენელი და თია კობახიძე, TBC ციფრული სერვისების განვითარების კიდევ ერთი წარმომადგენელი არიან ჩვენთან საქმიანი დილის სტუდიაში. გილოცავთ, ნამდვილად. ნეტა ბოლოს TBC-ს გადავკეთეთ, რას იმდენი ჯილდო არის განსაკუთრებით წლის, მაგრამ ეს ჩემთვის განსაკუთრებით სასიამოვნოა. მე არ ვიცი ხა, ვიცი რომ დაახლოებით 40-დან 45%-მდე ყველაზე აქტიური მომხმარებლები. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემს გარშემო სწორედ ამ TBC Mobile Banking-ის აპლიკაციის არიან, რომელიც არ ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული ალბათ, რაც კი მქონია ოდესმე ცხოვრებაში, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ხარობ
განსაკუთრებით მარჯანიშვილთან, ჩემს პირად ბანკირებთან მისვლით, მაგრამ ეს სიამოვნებაც ასე ვთქვათ, mobile banking-მა მომაკლა. პროცენტები დავაზუსტოთ. რამდენი მომხმარებელი ყავთ TBC-ის მომხმარებლებისა, რომელიც მე ჩემ გარშემო, ამიტომ შემოვიფარგლე ძალიან ჩემ გარშემო წლით, რომელიც ესეთია ცოტა პრეტენზიული. რაში მიიღეთ ეს ჯილდო, მოდი აღიქვით. გილოცით მაგარი ამბავია და დამსახურებული ამბავია. ესე იგი Global Finance-ი ყოველწლიურად აქვეყნებს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ნომინაციები აქვს და მათ შორის ერთ-ერთი არის ციფრული ბანკინგის სერვისის მიმართულებით, სადაც mobile banking-ის მიმართულებით მსოფლიოს მასშტაბით ბანკებს შორის აქვს კონკურსი და აცხადებს, ასე ვთქვათ, გამარჯვებულებს. ჩვენ სექტემბერში უკვე მოვიპოვეთ პირველი ჯილდო, რომელიც ასევე პირველი იყო ევროპის და აღმოსავლეთ ევროპის და რეგიონის საუკეთესო mobile bank-ად დავსახელდით და შემდეგ ეს უკვე არის დასკვნითი ეტაპი, როცა, ასე ვთქვათ, მთელი მსოფლიოს მასშტაბით გამარჯვებულ ბანკებს შორის უკვე გამოგვარჩიეს და საუკეთესო mobile bank-ის ჯილდო მივიღეთ. რა შეფასდა, რა იყო გადამწყვეტი, რამაც წინა წლებიდან განსხვავებით მისცა ამ აპლიკაციას ჩვენ smartphone-ებში შესაძლებლობა რომ ყოფილიყო გამარჯვებული. პირველ რიგში გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. Global Finance-ი რითიც აკეთებს ხოლმე ესეთი მობილური ბანკინგის შეფასებას, არის ძალიან ბევრი კრიტერიუმი, ანუ არ არის ერთი კონკრეტული. ამ კრიტერიუმებში შედის როგორც მაგალითად შეფასება, როგორი გაქვს აპლიკაციების მომხმარებლების კუთხით, როგორი არის შენი სერვისები, ანუ არა მხოლოდ თქვათ ჩამონათვალი, რას თავაზობ მომხმარებლებს, არამედ როგორ გაქვს ეს ფუნქციონალი გადაწყვეტილი. რა ნაბიჯების გავლა უწევს მომხმარებლებს ამ ფუნქციით სარგებლობისთვის და წარმატებულად რაღაც კონკრეტული ქმედების დასასრულებლად. ასევე რა არის წილი შენი მობილური ბანკინგის მომხმარებლებისა ჯამში ბანკის აქტიურ მომხმარებლებში. ეს კითხვა რომელიც ვარაცხეთ, რა არის წილი? წილი საკმაოდ დიდი გვაქვს. 47%-მდე გვაქვს საერთოდ ზოგადად ესე აღებული რომ უნდა იყოს ყოველთვის შენი წილი და წელსაც მოკლედ ესე აქტიურად. ჩემს წრეში გაქვთ, აი, ესეც მე ვარ, არ მივსაუბრიათ ესთან. საკმაოდ დიდი აქტივობა არის ჩვენი მომხმარებლების მხრიდან და ძალიან მოსწონთ ამ აპლიკაციით სარგებლობა. რომ დაუბრუნდეთ მოკლედ ასევე შეფასების კრიტერიუმებს, ასევე არის ინოვაციურობა, ანუ რა ნაბიჯებს გავს ბანკი იმისთვის, რომ აპლიკაცია თუ ეს მობილური ბანკინგი მუდამ ესეთი ინოვაციური დატოვოს და ჩვენ ამ კუთხით წლის განმავლობაში დიდი სიახლე გქონდეს ხმოვანი ასისტენტის დამატება, ასევე QR კოდით გადახდის დამატება, რამაც ცალსახად დიდი ზეგავლენა იქონია ამ შეფასების კუთხით. და ასევე მოკითხვებით, უკაცრავად შეგვიძლია რომ გაგაწყვეტინეთ, მუდმივი მოკითხვები საიმისოდ, რომ აპლიკაციას და თითეული სერვისების გახდეს უფრო მეგობრული. სხვათა შორის ამას ბანკის ასევე სხვა გუნდის წარმომადგენლები აკეთებენ, რომლებიც მუდმივად შემოდიან ინტერაქციაში, რა გაკლდებათ, რაიმე კიდევ ხო არ დაამატებდით და ამისთვის ძალკე მადლობა. ძალიან კარგი პუნქტი არის, რომელზეც გაამახვილეთ ყურადღება. ეს ის არის, რაზეც ჩვენც ძალიან აქტიურად ვმუშაობთ, ან ის თუ როგორ განვავითაროთ მობილური ბანკინგი არ არის მხოლოდ რაღაც ერთი გუნდის და ჩვენი გუნდი ძალიან კარგი არის ვფიქრობ ამ კუთხით, მაგრამ ჩვენ რაღაც მხოლოდ შიგნით ამაზე არ ვფიქრობთ, აი გუშინაც კი რომ მოვიგეთ ეს პრიზი, ჩვენ ვიყავით მომხმარებლებთან სასაუბროდ გასულები, ანუ მუდმივად ვართ მათთან კავშირზე და პროაქტიულად ვიღებთ მათგან რეკომენდაციებსაც და ასე ვთქვათ, შედეგები. ჩვენ გვჯერა იდეაში, რომ თუ მომხმარებლის საჭიროებებზე მორგებული ციფრული სერვისი უნდა შევქმნათ და ამისთვის ერთადერთი ყველაზე სწორი ფორმულა არის, რომ მომხმარებელთან ახლოს ვიყოთ, ველაპარაკოთ და მათგან გავიგოთ პირველ რიგში ეს საჭიროებები. შემდეგ უკვე ამაზე ვიფიქროთ, რაც გამოვიდეთ გარკვეული ჩარჩოებიდან და ეს ახალი შესაძლებლობები დავინახოთ და უკვე შევქმნათ ის რაც ინოვაციური თუ ციფრული პროდუქტები, რომელიც უკვე ახალ ასე ვთქვათ შესაძლებლობებს უჩვენს ჩვენს მომხმარებლებს. ჩვენ საუბარს ისე ვერ დავასრულებთ, აუცილებლად ეს თემაც ჩემგან მინდა რომ იყოს, ეს იყო კიდე მნიშვნელოვანი ხაზგასმა უსაფრთხოების თემას. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ აქაც საკმაოდ მაღალი ხარისხი ფიქსირდება უსაფრთხოების და ამ ხრივაც მომხმარებელი თავს კომფორტულად გრძნობს ავტომატური სერვისები და რეჟიმები, რომელიც ამას ყველაფერს ამ შემთხვევაში გაზღვევს. საიმისოდ, იმიტომ რომ ადამიანი სინქრონში იყო ტექნოლოგიაზე. ნამდვილად მაინც ეს არის ბანკია, საბანკო სერვისია, შესაბამისად უსაფრთხოება არის ნომერ პირველი ჩვენთვის. ამ მიმართულებით ყოველი წლის განმავლობაში უამრავ სხვადასხვა ასე ვთქვათ ცვლილებებს ვაკეთებთ და ამავდროულად ყავს რაც უცხოური კომპანიები, რომლებიც ასე ვთქვათ შეღწევადობის ტესტირებებს აკეთებენ ჩვენს აპლიკაციაში, თუ რომ შეამოწმონ რამდენად უსაფრთხოა შეიძლება თუ არა ასე ვთქვათ გავტეხოთ აპლიკაცია ან რაღაცა გარკვეული ზიანი მივაყენოთ და
ამას რა თქმა უნდა გვაქვს ძალიან მაღალი მაჩვენებელი უსაფრთხოების და ყოველწლიურად ვცდილობთ რომ კიდევ და კიდევ უფრო განმოვითაროთ ეს. ამავდროულად არ გვინდა დავივიწყოთ ის მომხმარებლის გამოცდილება, რომელიც არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის სიმარტივე, სისწრაფე, რომ სწრაფად მიიღოს არის ფინანსური სერვისები და ვცდილობთ რომ ეს რაღაც ბალანსი დავიცვათ უსაფრთხოებას შორის და სიმარტივესთან მიმართებაში, რომელიც მე მგონი ჩვენ აპლიკაციაში ძალიან კარგად არის დაცული და ამიტომაც მიიღეთ შესაბამისი შეფასება. ვიდრე მომავალ წლის ამ დროისათვის შეფასების მიღებას დავალდებოდა, თქვენი გეგმებში რა არის, რითი შეიძლება რომ გააკვირვოთ ამ შემთხვევაში შეფასებლები და მომხმარებელი პირველ რიგში ვიდრე შეფასება იქნება. მოკლე პერიოდში გვექნება დიდი სიახლე, რომელსაც წარმოადგენს, ეხლა ვერ დავკონკრეტდებით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოკლე პერიოდში მაინც წელსისტრება, აი სიახლე? არა, მოკლე პერიოდში იმედია რომ გაგახარებთ ამ სიახლითაც და ვცდილობთ რომ არამხოლოდ საბანკო აპლიკაციებში იყოს საუკეთესო, არამედ არასაბანკო აპლიკაციებშიც, ტოპ მოხმარებად აპლიკაციების სიაში ერთ-ერთი მოწინავე რო იყოს TBC-ის mobile bank-ი, ხო, ალბათ მიზანი ეს. თეა გიორგი წარმოტევები და წელი შევაჯამოთ იმ სიახლესთან ერთად. მთლიანად რა იყო და საიდან იყო დავიწყოთ ეს წელი და როგორ მივედით ამ წარმატებამდე. კიდევ ერთხელ წარმატებები თქვენ, კიდევ ერთხელ ულოცავ TBC-ის იმ ძალიან დიდ მონაგარში აღიარებისა Global Finance-ის კიდევ ერთ აღიარებას და მის საუკეთესო mobile bank-ად აღიარებას და დადასტურებას გიორგი ვახტანგიშვილი, TBC-ის ციფრული სერვისების განვითარება და თეა კობახიძე, TBC-ის ციფრული სერვისების ასევე განვითარების წარმომადგენელი. წარმატებები TBC-ის, ჩვენ გავალთ რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებთ და სულ მალე გიბრუნდებით. სექტემბერში ეკონომიკის ზრდა 5.2% შეადგინა, 9 თვეში ზრდა 5%-იანია. ზრდა დაფიქსირდა ვაჭრობაში, ტრანსპორტში, სასტუმროებსა და რესტორნების დარგებში, მკვლება, სამთო-მოპოვებით მრეწველობასა და მომსახურების გაწევაში. დღეს გადამხდელთა ბრუნვა წინა წლის სექტემბერთან შედარებით 15.7%-ით არის მომატებული. საქსტატი აღნიშნავს, რომ სექტემბერში მსხვილ საწარმოთა ბრუნვამ 7.426 მილიონი ლარი შეადგინა. მიხეილ ბატიაშვილის უწყების განმარტებით დიღომში განათლების ქალაქის მშენებლობის პირველი ფაზა 2 კვირაში დასრულდება. ცენტრპოინტის პრობლემის მოგვარების სამოქმედო გეგმა წლის ბოლოსთვის უნდა იყოს მზად. CEMEC-მა 2 კვირაში ელექტროენერგიის ბუნებრივი გაზის და სასმელი წყლის მომხმარებლებს 177.452 ლარი ჩამოაწერა. გადაწყვეტილება CEMEC-მა ელექტროენერგიის ბუნებრივი გაზის სასმელი წყლის მომხმარებლებსა და კომუნალური მომსახურების კომპანიებს შორის დავების შესწავლის შედეგად მიიღო. ამერიკის სენატში ჩრდილოეთის ნაკადი 2-ის წინააღმდეგ სანქციების თემა კვლავ გააქტიურდა. Brexit-ი ბრიტანეთის ეკონომიკას 70 მილიარდი ფუნტი სტერლინგი დაუჯდება. ამ დასკვნამდე უკვე ახალ რეალობაში ეკონომიკური და სოციალური კვლევების ბრიტანული ინსტიტუტის სპეციალისტები მივიდნენ. რა არის შესაძლებელი საარსებო მინიმუმის მეთოდოლოგიაში? კითხვა შესაძლოა სხვაგვარადაც დაისვეს, მაგალითად შესაძლებელია თუ არა 5-სულიანმა ოჯახმა ერთი თვის განმავლობაში 378 ლარად და 50 თეთრად იცხოვრობს. ოფიციალური მეთოდოლოგიის მიხედვით კი ეს შესაძლებელია და მას საარსებო მინიმუმის სტატისტიკაში საქსტატი ყოველთვიურად აახლებს. საქსტატი ამაჩვენებელს მთავრობის მიერ ჯერ კიდევ 2003 წელს დამტკიცებული მეთოდოლოგიით ითვლის. ეს მეთოდოლოგია ფაქტობრივად არ ასახავს იმ მაჩვენებელს, რასაც საარსებო მინიმუმი უნდა ერქვას. შესაბამისად, BMG საქსტატის აღმასრულებელ დირექტორთან დასვა კითხვა ამასთან დაკავშირებით და გოგიტა თოდორაძე ამბობს, რომ ახალი მეთოდოლოგიის დამტკიცება მთავრობის პრეროგატივაა. ახალი მეთოდოლოგიის შექმნას კი ის გარემოება აფერხებს, რომ საარსებო მინიმუმის დათვლის საერთაშორისო მეთოდოლოგია არ არსებობს და ამაჩვენებელს დღეს მხოლოდ პოსტსაბჭოთა ქვეყნები ითვლიან. მასტიმულირებელი იყო, რომ ეს მაჩვენებელი ჩვენ სრულიად დაფუძნებული ვართ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული მინიმალურ სასუცათო კალათაზე, რაც შეეხება მეთოდოლოგიას, ანუ შემდეგ როგორ ხდება
არასასუსადმდგენელის დამატება, თანაცხოვრების კოეფიციენტების გათვალისწინება, ეს მეთოდოლოგიის ნაწილია, რომელიც მტკიცდება და დამტკიცებული ერთდროულად მთავრობის დადგენილებით და მისი შეცვლა არ არის მხოლოდ საქსტატის უფლებამოსილება, ამ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო და ეკონომიკის სამინისტრო საქსტატთან ერთად უნდა იყოს ინიციატორი აღნიშნული მეთოდოლოგიის ცვლილების. ყოველ შემთხვევაში ჩვენ საქსტატი გამოვხატოთ მზადყოფნას აღნიშნული მაჩვენებლის შემდგომი განვითარების მიმართულებით გავმართოთ დაინტერესებულ მხარეებთან აქტიური და კონსტრუქციული თანამშრომლობა. განვითარებაში გულისხმობ ამ მიმართულების განვითარებაში თუნდაც გაუქმებას ან მის მოდიფიკაციას, რაც მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული. სექტემბერში საშუალო შეწონილი საპროცენტო განაკვეთები დეპოზიტებზე 0.2% პუნქტით შემცირდა 5.1%-მდე. ეროვნული ვალუტით მოზიდულ დეპოზიტებზე ბანკების გადახდელი სარგებლის წლიური საშუალო შეწონილი განაკვეთი კი წინა პერიოდთან შედარებით გაზრდილი არის 2.1% პუნქტით და ის 7%-ია. იურიდიული პირების შემთხვევაში ასევე 2.1% პუნქტით გაიზარდა და 7.2% გახდა. ფიზიკური პირების დეპოზიტებზე წლიური განაკვეთები წინა თვესთან შედარებით უცვლელი არის და 8.6% უტოლდება. უცხოური ვალუტით მოზიდული დეპოზიტების წლიური განაკვეთი კი შემცირებულია 2.1% პუნქტით და ის 2.7% არის. იურიდიული პირების დეპოზიტებზე განაკვეთი ამ შემთხვევაში 4.1% პუნქტით ზრდას აჩვენებს და 3.4%-ს უტოლდება. ფიზიკური პირების დეპოზიტებზე განაკვეთი კი 2.6%-ია. 2018 წლის სექტემბერში არსებულ განაკვეთთან შედარებით ეროვნული ვალუტით დეპოზიტების პოზიცია არის ეს. საპროცენტო განაკვეთები კი 1.1% პუნქტით შემცირდა 7.6%-მდე. კლება არის უცხოური ვალუტით განთავსებული დეპოზიტების განაკვეთზეც 1.1% პუნქტით და 2.7%-ია. ამ წლის სექტემბერში წლიურმა ინფლაციამ 6.4% შეადგინა, ხოლო აგვისტოსთან შედარებით ფასები 1.7%-ით არის გაზრდილი. ეროვნული ბანკი იმ მოხილვაში აღნიშნავს, რომ სექტემბერში აგვისტოსთან შედარებით ფასი ყველაზე მეტად ყველაზე შეიცვალა. იმერული ყველი 16%-ით, სულგუნი კი 10%-ით არის გაძვირებული. ამ პროდუქტების გაძვირების წვრილმა თვის ინფლაციაში 4.1% პუნქტი შეადგინა, აღნიშნული არის სების დოკუმენტში. ეროვნული ბანკის მონაცემებითვე წლიურ გამოხატულებაში ფასის ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება სიგარეტის გაძვირების გამო მოხდა. იმპორტირებულ და ადგილობრივ წარმოებულ ფილტრიან სიგარეტზე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ფასები შესაბამისად 29 და 30%-ით იყო გაზრდილი, ხოლო ადგილობრივად წარმოებულ უფილტრო სიგარეტზე 26%-ით. საერთო ჯამში ამ ცვლილებებმა ინფლაციაზე 0.9% პუნქტით იმოქმედა. თამბაქოზე აქციზის მომატებით ქვეყანას არც დამატებითი საბიუჯეტო შემოსავლები და არც სხვა სარგებელი მიუღია. ამის შესახებ ACT იმპაქტის კვლევაში აღნიშნული. ორგანიზაციის ინფორმაციით, გარდა იმისა, რომ აქციზის ზრდა მოსახლეობის ნაწილი უხარესხო პროდუქციის მოხმარებაზე გადაიყვანა, ქვეყნისთვის სხვა უარყოფითი შედეგებიც მოიტანა. ACT იმპაქტის ინფორმაციით, ეს არის ინფლაციის ზრდა. სიგარეტი პირველადი მოხმარების საქონელს წარმოადგენს სამომხმარებლო კალათაში, მას 3%-ზე მეტი წილი უკავია და შესაბამისად ფასის ხელოვნური ზრდა პირდაპირ აისახა ინფლაციის მაჩვენებელზეც. რა უჯდება ენერგოპროს სვანეთის უსასყიდლოდ ელექტრომომარაგება. როგორც ირკვევა 2019 წლის 9 თვეში კომპანიამ სვანეთის რეგიონს უსასყიდლოდ 50 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მიაწოდა, რომლის ღირებულებაც 8 მილიონ ლარს შეადგენდა. სვანეთის რეგიონის მაცხოვრებლები ელექტროენერგიის ტარიფს არ იხდიან. ქვეყნის სხვა მაღალმთიან დასახლებებში მთავრობა სამომხმარებლო ტარიფის 50%-იან სუბსიდირებას ახდენს, თუმცა სვანეთში განსხვავებული ვითარებაა. აქ მოსახლეობას დენის ტარიფი არასდროს გადაუხდია. BMG-ს ენერგოპრო ჯორჯიაში უთხრეს, რომ ბოლო პერიოდში სვანეთის რეგიონში ელექტრომოხმარება მკვეთრად არის გაზრდილი, რაც კომპანიისათვის სოლიდურ ფინანსურ დანაკარგს წარმოადგენს. ენერგოპრო კრიპტოვალუტების მზარდ მოპოვებას ასევე კიდევ ერთ პრობლემად აღიქვამს.
ASB საქართველოს ორგანიზებით და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით პროექტი განათლება რეინტეგრაციისათვის გზა საზოგადოებაში დასაბრუნებლად აქტიურად მიმდინარეობს და პრობაციონერებს, მსჯავრდებულებსა და ყოფილ პატიმრებს ხელს უწყობს სასჯელ აღსრულების დაწესებულებების დატოვების შემდეგ დასაქმდნენ და თავიანთი შესაძლებლობების რეალიზაცია მოახერხონ. გასულ კვირას პროექტის ფარგლებში მოგიყევით სოციალური საწარმო წნულის შესახებ, თუმცა ASB საქართველოს ამ მიმართულებით კიდევ არაერთი წარმატებული მაგალითი ჰყავს და დღეს კიდევ ორი ბენეფიციარი უნდა გაგაცნოთ, რომლებმაც დასაქმება ASB საქართველოს დახმარებით შეძლეს. ანუგა ჯოხაძის სიუჟეტი ვნახოთ, რომელიც საწარმოებს გორის ორ სხვადასხვა სოფლებში სტუმრობდა. საჯელის აღსრულება რომ დავტოვე, ცოტა რთული იყო თავიდან, იმიტომ რომ წელიწადი და 7 თვე ვიყავი, გავატარე დანის დაწესებულება. ცოტა გამიჭირდა საზოგადოებაში დაბრუნება, მაგრამ ხალხის დახმარებით ისევ, რასაც ქვია, ფეხზე დავდექი. რესოციალიზაცია და დასაქმება. სასჯელ აღსრულების დაწესებულების დატოვების შემდეგ გიორგი ორი ახალი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდა, რომელთან გამკლავებაც ადამიანების დახმარებით შეძლო და ცხოვრების ეს ეტაპი დაძლია. შეუერთდა ლიახვალ ოსტატებს, რომლებმაც თავიანთი ხელობა ლიახვის ხეობიდან გორში, სოფელ ბერბუქში ჩამოიტანეს. მათაც არანაკლებ რთული პერიოდი ჰქონდათ გამოვლილი, ამიტომ ერთმანეთს მარტივად გაუგეს. ბადრი გასპაროვი ერთ-ერთი ლიახველი ოსტატია, რომელიც შეგირდებს იშვიათი და განსხვავებული პროფესიების დაუფლებაში ეხმარება. კირით მუშაობა, ქვაზე და ხეზე კვეთა. აქვე კეთდება ავეჯის რესტავრაციაც, რომელიც უკვე ერთ-ერთი ლიახველი ოსტატის, გიორგი პაპიაშვილის ძირითადი საქმეა. ადრე სანამ ასე ვთქვათ სასჯელ აღსრულებაში მოხვდებოდი, სახლში ვიყავი სახლის საქმეებით დაკავებული, თუნდაც ჭირკედელაობდი ასე ვთქვათ. ამ პროექტმა ძალიან დიდი გამოცდილება მომცა, ძალიან დიდად დამეხმარა, რომ პროფესიონალურ დონეზე შემესწავლა ეს ჩემი საქმე. ყიდულობთან ძველ ავეჯს, თუნდაც იყოს ანტიკვარი, თუნდაც ზოგი გადასაგდებია, ზოგი რაღაც ვუკეთებთ აქ რესტავრირებას. უბრუნეთ პირველ დასახეს, შევხედავთ როგორც მოგცემს თვითონ ეს ავეჯი. შეიძლება რაღაც პატარა ორნამენტები დავუმატოთ, გავალამაზოთ უფრო და შემდეგ უკვე რეალიზაციაში გავიტანოთ. გიორგიმაც როგორც სხვა შეგირდებმა ხელობა პროფესიონალი ოსტატებისგან ისწავლეს. ის კი ლიახვალ ოსტატებთან ASB საქართველოს პროექტისა და საქველმოქმედო ჰუმანიტარულ ცენტრ აფხაზეთის დახმარებით მივიდა. განათლება რეინტეგრაციისთვის, გზა საზოგადოებაში დასაბრუნებლად. ეს პროექტი, რომელიც ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება, კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების დასაქმებას ისახავს მიზნად, რადგან ეს ადამიანები ყველაზე ხშირად სწორედ დასაქმების პრობლემას აწყდებიან. ASB გამოგზავნა გიორგი ჩვენთან. შევთავაზეთ რამოდენიმე მიმართულება თუ რა საქმიანობა უფრო აინტერესებდა და მან აირჩია ძველი ავეჯის რესტავრაცია. და მინდა გითხრათ, ძალიან აქტიური არის, ძალიან ადვილად აითვისა საქმიანობა და მინდა გითხრათ, ეხლა თქვენ ნახეთ აქ რამოდენიმე ავეჯი ადგილზე რაც აგვაქვს, გიორგის გაკეთებულია უკვე, ანუ დამოუკიდებლად შეუძლია უკვე თავიდან ბოლომდე დაიწყოს და ბოლომდე დაამთავროს ავეჯის რესტავრაცია. გურამქარელის სოფელ ტყუიავიდანაა. სასჯელ აღსრულების დაწესებულების დატოვების შემდეგ აქტიურად საქმიანობს. დღის განმავლობაში ახერხებს თავის 4 ფეხა მეგობართან, ჯესისთან კომუნიკაციასაც. მასთან ერთად მუშაობს კერძო შეკვეთებზეც. თუმცა მისი ყოველდღიურობის ნაწილი მხოლოდ სახლით არ შემოიფარგლება. ბატონი გურამი ტყუიავის ერთ-ერთ საწარმოში შედუღების სპეციალისტად მუშაობს. სულ უკვე იმას ცხოვრობენ, რომ ცოდნა ხარ თუ არა ხარ ცოდნა. გამოცდილება კი ქონდა, მაგრამ აქ შევისწავლე უფრო მეტი. უნდა მიყიდონ ახლა რაღაც იარაღები, უნდა იარაღი ჩემი საკუთარი იარაღი მაქვს, ყველაფერი, მაგრამ ისეთი რამეები დავიმატებ კიდე ესენი ისეთ რამეს მიყიდიან დამიმატებენ, რომ ჩემთვის გაადვილდება უფრო და უფრო დროში მოვიგებ. ASB საქართველოსთან და საქველმოქმედო ჰუმანიტარულ ცენტრ აფხაზეთთან თანამშრომლობით გურამქარელმა შეძლო თავისი პრაქტიკული ცოდნა გაეღრმავებინა. როგორც ტყუიავის საამქროს ერთ-ერთი დამფუძნებელი გიორგი ჩიხლაძე გუყობა, კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების დასაქმებაში აქტიურად უნდა იყოს ჩართული კერძო სექტორი, რათა ამ ადამიანების რესურსის გამოყენება მაქსიმალურად ეფექტურად მოხდეს. ბატონ გურამმა კი იცოდა საქმე, კი ყველაფერი იცოდა, მაგრამ გაიღრმავა ჩვენთან. სიზუსტე და ის აუცილებელია ამ საქმეში. უნდა იცოდეს სიზუსტე და სიზუსტე თუ არა გაქვს, ვერ გააკეთებ ამ საქმეს. მართლაც რომ უჭირთ ყოფილ პატიმრებს დასაქმება ძალიან სირთულეთან არის დაკავშირებული, რომ ბევრს არ უნდა რომ დაასაქმონ. რა ვიცი, ჩვენ პირიქით გაგვიხარდა და
ბევრს დავასაქმებთ ესეთ ყოფილ პატიმრებს და ძალიან გვინდა რომ ჩაერთონ ჩვენ საქმეში. ცვლილებები იწყება შენით. ეს ASB საქართველოს პროექტის მთავარი გზავნილია. შესაბამისად, ამ პროცესებში მნიშვნელოვანი როლი ყველა იმ ადამიანსა თუ კომპანიას ეკისრება, რომელსაც შეუძლია კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების საზოგადოებაში დათმობა. ამ დღეებში წინაკვირაში ვიდრე ნახა ვიყავი, ჩემს გარეშე და ეთერში დაბრუნების შემდეგაც ბევრჯერ ახსენა გიორგიმ, რომ სტოკჰოლმში ჩემი დეკა ბაშარული საქმიანის პროდიუსერის რამდენიმე დღიანი გასვლა იყო. რა ხდებოდა შვედეთში, ამაზე მოკლედ მოგიყავით კიდეც, მაგრამ მოდი დავიწყოთ თავიდან. ქართული მედიის რამდენიმე წარმომადგენელი შვედეთის დედაქალაქში ვიზიტამდე ამბავი დაახლოებით 9 წლის წინ დაიწყო. ბევრი მუშაობის შემდეგ საჯაროდ გაეგზავნათ ქართულ წარმოებლებს შეთავაზება პროექტის ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან საინფორმაციო საკომუნიკაციო ტექნოლოგიების ბიზნეს კონსალტინგის, ინტერიერის, დიზაინის, არქიტექტურის კომპანიებს, რომ პროექტში ჩართვა შეეძლოთ. ამაზე ბევრი მოგუყოლია და სტუმრებთანაც ვისაუბრებთ, რომლებიც სტუდიაში შემოგვიერთდნენ. ნინო ევგენიძე, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და ერიკ ილესი, საქართველოში შვედეთის ელჩის მოადგილე არიან ჩვენთან ერთად და პირველ რიგში მინდა მადლობა გითხრათ იმ შესაძლებლობებისათვის, რაც შვეიცარიული მთავრობის მხრიდან იყო, შვედური მთავრობის მხრიდან იყო საქართველოსთვის მოცემული და მადლობა იმ შესაძლებლობებისათვის, რომელიც მედიისთვის გაჩნდა და ვიდრე მოვყვებით თვითონ ამ შეხვედრაზე, კიდევ ერთხელ მინდა რომ ამ ყოველგვარისათვის მადლობა გადაგიხადოთ უკვე ეთერიდან. მიხარი რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნინო, მოდი ვიდრე მაყურებელს ამ გასული ერთი კვირის შედეგებზე ვესაუბრებით, თვითონ ამ პროგრამაზე შევახსენოთ ორი სიტყვით, რატომ ვიყავით ჩვენ სტოკჰოლმში საერთოდ? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. დიდი მადლობა ბატონ ერიკს, რომ დღეს ჩვენთან ერთად არის სტუმრად, იმიტომ რომ მათი მხარდაჭერა ამ პროექტის განხორციელებაში ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გასული წლის ოქტომბერში ხელი მოეწერა ხელშეკრულებას, რომელიც სამი მხარე ვართ, ასე ვთქვათ, ჩართული ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი, აწარმოეს საქართველოსთან თანამშრომლობით და შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით ახორციელებს ამ პროექტს. ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან, რომელიც გულისხმობს სერვისების სექტორში არსებული ქართული მცირე და საშუალო კომპანიების ინტერნაციონალიზაციის ხელშეწყობას და მე ვფიქრობ, რომ 21 საუკუნეში, როგორც ვიმეორებ ხოლმე, სერვისების ეკონომიკის ხანა არის და ამიტომ შვედეთის მაგალითი ამ ხრივ ძალიან, ასე ვთქვათ, შთამაგონებელი და ბევრი რამე გვაქვს სასწავლი მათგან და ვფიქრობ, რომ ეს პროექტი უნიკალურ შესაძლებლობას აძლევს 100 ქართულ კომპანიას ამ სხვადასხვა სამი მიმართულებით, რომ საქართველოს უკეთ წარმოაჩინონ. გნებავთ მარტო ექსპორტზე ორიენტირებულობაზე არ არის საუბარი. მთელი მოგეხსენებათ ეს პროექტი ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებშიც ხორციელდება და იმ ვალდებულებების შესრულების ხელშეწყობასაც უწყობს ხელს. მთელი ასოცირების ხელშეკრულება სწორედ ცოდნის, ახალი ტექნოლოგიების, ამ კომპანიების მთელი ევროპის მასშტაბით ერთმანეთთან, ასე ვთქვათ, კონსულტაციების, თანამშრომლობის ძალიან უნიკალურ შესაძლებლობას იძლევა და ჩვენ ყველამ ერთად რასაც უნდა შევუწყოთ ხელი, სწორედ აი ამ შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოყენებაა და შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით მე ვფიქრობ, რომ კარგი სტარტი გვაქვს აღებული და ძალიან წარმატებით განხორციელდება ეს პროექტი და თქვენც იმიტომ იყავით ამ ყველაფრის ნაწილი, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი მხრიდან და ამ პროექტის ასე ვთქვათ პოპულარიზაციით ხელი შეუწყოთ როგორ გითხრათ, განვითარებაზე და იმ მდგრადი განვითარების მიზნებზე დაყრდნობილი ეკონომიკის, ასე ვთქვათ, პოპულარიზაციას ჩვენს ქვეყანაში, რასაც შვედეთი ახორციელებს. თქვენ თვითონაც ნახეთ თქვენი თვალით, თუ რამდენად ყოვლისმომცველად ფიქრობს სახელმწიფოდან დაწყებული თითოეული კერძო სექტორის წარმომადგენლით დამთავრებული გარემოს დაცვითი, ქალთა ინტეგრაციის, ქალთა უფლებების დაცვის, იქნება ეს სხვადასხვა მიმართული სიღარიბის დაცვის თუ ასე სიღარიბესთან ბრძოლის კუთხით თუ სხვადასხვა მიმართულებებით ძალიან კომპლექსური მიდგომები აქვს და ესეთი საკითხებისთვის, რაც საბოლოო ჯამში იღებ ისეთ ქვეყანას, როგორც შვედეთია და ჩვენც რაღაცა გვინდა, რომ მათთან მიმსგავსებული ვიყოთ. დანარჩენს ბატონი ერიკი მოგვახსენებს.
ჯამში ჩვენ გვქონდა 15-მდე შეხვედრა და ეხლა კადრებში გადიოდა შვედეთის ეკონომიკის და რეგიონული განვითარების სააგენტოს შეხვედრასთან დაკავშირებით. ბატონი ფრომის კომენტარი, რა შესაძლებლობები არსებობს ბიზნესებისთვის, როგორც ადგილობრივი ბიზნესებისთვის, ასევე მათ შორის ქართული კერძო სექტორისათვის, რომელსაც შეუძლიათ რამდენიმე მიმართულებით გამოიყენონ ის რესურსი, რომელიც ამ შემთხვევაში ამ სააგენტოს მხრიდან არის, შეუძლიათ ჩვენ სოციალურ ქსელს და დაინტერესებულმა ადამიანებმა ასევე მოისმინონ და ნახონ. შემდეგ მიაკითხო რა თქმა უნდა ვებგვერდს და გაეცნო უფრო დამატებით ინფორმაციას, მაგრამ მინდა ვიკითხო შვედეთისთვის რატომ არის საინტერესო ამ პროექტში ამხელა რესურსის გაღება, საქართველოსთვის ამ ყველაფრის გაზიარება და რამდენად ხედავთ შესაძლებლობას, რომ ის სტრუქტურა, რომელიც 15-მდე შეხვედრა ვახსენე, ერთიან ჯაჭვს ქმნიან რეალურად ამ ქვეყანაში, იმისაც რომ ყველა ნაბიჯზე სახელმწიფო და კერძო სექტორი იყოს ერთიან მოქმედებაში, რომ აქ თქვენ სადაც ხართ დღეს საქართველოში ეს ასეთი ფორმით განხორციელდეს. Yes, I think it does. First, I'm glad to hear that you had a good experience in Sweden. დავსაუბრობ შვედეთის პოზიტიურ გამოცდილებაზე. მე წარმოვადგენ შვედეთის საელჩოს და განვითარების თანამშრომლობას და ერთ-ერთი უმთავრესი სტრატეგიული სფერო, რომელშიც მუშაობთ, გულისხმობს იმას, რომ ვითანამშრომლოთ ქართულ პარტნიორებთან. საავადმყოფო ხელშეკრულების ფარგლებში და ვიცით, რომ საქართველოში არსებობს გარკვეული პროგრესია მიმართულებით, ნახეთ რომ პროცენტული მაჩვენებელი უმჯობესდება საქართველოსა და შვედეთს შორის სავაჭრო ურთიერთობის კუთხით, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს პროცენტული ზრდა მაინც არის მცირე და სწორედ ამიტომ პროექტის ფარგლებში ვცდილობთ ამ მიმართულებით განვითარებას. რათა საშუალება მივცეთ ბიზნესის წარმომადგენლებს გააცნობიერონ თუ რა სახის შესაძლებლობები არსებობს. რათა ჩაერთონ ქსელში ევროპელ პარტნიორებთან ერთად და ნახონ როგორ მოქმედებს, როგორ იმართება ბიზნეს პროცესები ბიზნესში, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ახალი კონტაქტების მოპოვება, იდეების ფორმირება და შემდგომ განხორციელება, რათა ქართულმა ბიზნეს წარმომადგენლებმა გააცნობიერონ თუ რეალურად რა სახის მოთხოვნა არსებობს ბაზარზე, როგორია ქართული ბიზნესის ბრენდირების პროცესი, რათა დაახლოვდეს უფრო ქართულ სტოკჰოლმში ყოფნისას საუბრობთ, რომ სახელმწიფოს მხრიდან ამ ქვეყანაში იმდენად თქვათ დიდი არის თანამშრომლობა კერძო სექტორთან, რომ საქართველოშიც ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე შეიძლება წარმოუდგენელიც კი იყოს მსგავსი ფორმატით სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან კერძო სექტორისათვის ასეთი ფორმით ხელშეწყობა, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ რაღაცა ფორმით დავეციოთ იმ რეალობას, რომელიც შვედეთს აქვს. პირველი ეტაპი ამ პროგრამის ფარგლებში, რომელიც მათ შორის არის გზა, რომ იმ შედეგებამდე მივიდეთ, რაც გვინდა რომ საქართველოში დადგეს, გავლილი არის, შერჩეული არის უკვე ეს კომპანიები, ინტელექტუალური რესურსის გაძლიერება, რომელიც ამ ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი, თქვათ, სიმდიდრის შემოტანი შეიძლება აღმოჩნდეს, რა ეტაპზე შეიძლება იყოს ამ პროგრამის ფარგლებში იმ ბენეფიციარებისათვის, რომლებიც ამ პროექტის შემდეგ ეტაპებზე მათ შორის აღმოჩნდებიან იმ, თქვათ, სააგენტოებთან პირდაპირ უშუალო კავშირზე, რომ მიიღონ დამატებითი ინფორმაცია. მათთვის რა შეიძლება იყოს შენი გადმოსახედიდან საინტერესო გამოცდილება? მოგახსენებთ, თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ ეს კომპანიები უკვე შერჩეული არიან, მთელი პროცესი მიმდინარეობდა, საკმაოდ ესეთი გამჭვირვალე და ღია პროცესი გახდათ, ყველას შეეძლო მონაწილეობა მიეღო ამ კონკურსში. უამრავი განცხადება შემოვიდა, მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენი რესურსებიც ასე ვთქვათ შეზღუდულია და მხოლოდ 100 კომპანია ამ შემთხვევაში მიიღებს ამ სამი სხვადასხვა მიმართულებით, ეს გახლავთ ტექნიკური დახმარება, გახლავთ გამოფენებში და ასე ვთქვათ საერთაშორისო გაცვლით პროგრამებში მონაწილეობის მიღება, გახლავთ იქნება ეს მასტერკლასები თუ ვორქშოპების ასე ვთქვათ ჩატარება და ცოდნის გადმოცემა. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ სახელმწიფო შვედეთშიც რას აძლევს ამ კომპანიებს, ასე ფულს ხელში არავინ არ აძლევს, ისინი აწვდიან მათ ცოდნას, გამოცდილებას, ინფორმაციას და კონტაქტებს. ეს არის მთავარი, ესე ვთქვათ, რაც შეუძლია სახელმწიფოს გააკეთოს ამ კომპანიებისთვის და ჩვენ ზუსტად ამ მოდელით მივდივართ, რომ ეს 66 კომპანია უკვე რომელიც არის შერჩეული, მათთან უკვე მიმდინარეობს პირველი ეტაპი ამ ტექნიკური დახმარებების მიღების პროცესი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ქართველი დიზაინერები გახლავან, IT
ტექნოლოგიების, ასე ვთქვათ, საკომუნიკაციო წარმომადგენლები ბიზნეს კონსალტინგიდან, რომელსაც აი იმისთვის, რომ ცოტა უფრო წინ წავიდნენ, აი შეიძლება რაღაცა ძალიან პატარა ცოტა ჭირდებოდეს ამისთვის, ასე ვთქვათ, ბიძგის მისაცემად და ჩვენი პროექტი სწორედ ამას გულისხმობს, რომ ვისაც რა მიმართულებით ჭირდება ესეთი ბიძგები, ინფორმაცია, ცოდნა, კონტაქტების დამყარება, სწორედ აი ამ გარემოს შექმნაში შეუწყობთ ხელს და შემდგომი ეტაპი ტექნიკური დახმარების მიღების შემდგომ იქნება და ეს ტექნიკური დახმარება გულისხმობს მაგალითად შეიძლება ჭირდებოდეთ თავიანთი არქიტექტურული პროგრამების მომზადებისთვის ძვირადღირებული სოფტის შეძენა და მოგეხსენებათ მარტივი არ არის რაღაცა სიტყვაზე 6000 ევროიანი სოფტის შეძენა. ამიტომ ესეთი დახმარებების შემდგომი ეტაპი გახლავთ სწორედ აი ამ კომპანიების, ვინც გასაუბრებების და ესე ვთქვათ, კარგად ჩამოაყალიბებს, რისთვის ჭირდება მას შვედეთში წასვლა, რომელ კომპანიას, როგორი ხასიათის, როგორი პროფილის კომპანიას ეძებს ის იმისთვის, რომ მისი ბიზნესი, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მომგებიანი გახდეს, კიდევ უფრო მეტი ადამიანის დასაქმება შეძლოს და კიდევ უფრო მათი სახელი, კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, ცნობადი გახდეს საქართველოს ფარგლებს გარეთ. სწორედ აი ესეთი კომპანიებს დავეხმარებით ერთმანეთთან შვედეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობის დამყარებაში, შვედეთშიც და საქართველოსშიც. ამიტომ ეს იქნება ძალიან ინტენსიური დამატებითი 2 წელი, რომელიც მუდმივ ცოდნის, განათლების, ტრეინინგების და ასე შემდეგ გადაცემას გულისხმობს საკმაოდ დიდი საინფორმაციო კამპანიით მათ შორის, იმიტომ რომ ასევე გეგმავთ შვედი ჟურნალისტების ვიზიტს საქართველოში. მაგათ მე მომასპინძლებ თქვენ ეკიდიარეთ და რომლებიც ფიქრობ რომ ჩემი ხვედრი უფრო მასპინძლობა. იმიტომ რომ ფიქრობ რომ საქართველოს სახელიც საკმაოდ აქტიურად არის გასატანი და ბატონმა ერიკმაც აღნიშნა რომ ვაჭრობის ეს მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია საქართველოსა და ექსპორტის საგანძა შეგვეთავაზებინა საქართველოს ბაზარი რა რიგი მე მაინც კითხვა მაქვს ესეთი ერიკთან გამომდინარე იქიდან რომ რა გზას გადის საქართველოს ამ კუთხით და რა მნიშვნელობა აქვს საუკეთესო გამოცდილებას მსოფლიოში იმ კუთხით რაშიც შვედეთის მთავრობა არის ახლა ჩართული ჩვენს დასახმარებლად და რამდენად არის კარგი რითი არის გამორჩეული შვედეთის მაგალითი ამ კუთხით I think one of the reasons is that we have now been a member of the European Union. ევროკავშირის წევრი ვართ რამდენიმე წლის განმავლობაში უკვე და შვედეთი ექსპორტზე დამოკიდებული ქვეყანაა. ჩვენთვის ეს პროცესი უკავშირდება სწავლის პროცესს და ძალიან ბევრი ისეთი გამოცდილება არსებობს, რომლის სწავლაც საქართველოსაც შეუძლია, თუმცა ეს არ ეხება მხოლოდ შვედეთსა და საქართველოს. ეს არის უფრო ფართო ეს ეხება უფრო ფართო ინტეგრაციას ევროკავშირის ბაზარზე. და ჩვენ ვცდილობთ ევროკავშირის წარმომადგენლებთან უფრო მჭიდრო თანამშრომლობას რათა შევძლოთ სხვადასხვა ინიციატივების ერთმანეთთან დაკავშირება. Different member states and institutions რომელიც მოდის სხვადასხვა წევრი სახელმწიფოებისგან, რათა შევქმნათ გარემო საქართველოს ბიზნესის განვითარებისათვის, რათა მათ უფრო მეტი სარგებელი მიიღონ თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებიდან. ქართულ პარტნიორებთან ერთად შესაძლებელია ყველაფრის გაკეთება, რათა დავრწმუნდეთ, რომ მდგრად პროცესთან მქონდეს საქმე საბოლოოდ. Thank you so much Eric for being with us. I still hope that this best practice is going to be used for Georgia. Practice, საქართველოში especially is going to be. განსაკუთრებით საქმე ეხება. Thank you so much. და ყოვლის მომწონს. თავრობას კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ Eastern Partnership-ი 10 წლის წინ მათი ასე თქვათ უშუალო საკმაოდ აქტიური ჩარევით დაიწყო და ვფიქრობ, რომ შემდეგი ნაბიჯი ამ ქართული ბიზნესების დაახლოება ევროპასთან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ბიძგი იქნება ჩვენი ევროპულ ოჯახთან ახლოს მისაყვანად. ასე არეზუმირებს. ინტერვიუს ნინო ევგენიძე, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და მადლობა უღმესი მობრძანებისთვის ერიკ ილეს, იგი საქართველოში შვედეთის ელჩის მოადგილე გახლავთ. გავაცილებთ სტუმრებს და სულ მალე გიბრუნდებით.
ევროკავშირი საქართველოს პროფესიული განათლების კუთხით წლებია დახმარებას უწევს და ეს მხარდაჭერა მომავალშიც აუცილებლად გაგრძელდება. რამდენიმე დღეს წინ პროგრამის ახალი ეტაპი ამოქმედა, რომელიც 5 წლის განმავლობაში 150 მილიონ ლარზე მეტის დახარჯვას გულისხმობს. მელათ აღიაშვილმა თავად გამოსცადა თუ როგორ შეიძლება სახელმწიფოსა და ევროკავშირის ერთობლივი დახმარებით სამსახურის მოძებნა და პროგრამის შედეგებზე მეტი დეტალიც გაარკვია. ჯერისებ BMG-ის თანამშრომელია ოღონდ. ნახოთ სიუჟეტი და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით სტუმართან ერთად. ამჟამად ვიმყოფებით სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების დეპარტამენტში, რომელიც 2013 წელს შეიქმნა ასოცირების ხელშეკრულების საფუძველზე და დღეს თქვენთან ერთად მათი დახმარებით ვეცდები ვიპოვოს სამსახური. აბა წავედით. გამარჯობა. სამსახურის პოვნა მინდა და აბა რითი დამეხმარებით. როგორც ჩანს, პროცედურების გავლა საკმაოდ მარტივია. მხოლოდ პირადობის მოწმობით შეძლებთ WorkNet-ზე დასაქმების პლატფორმაზე დარეგისტრებას. შეყავს რეგისტრაციის დროს პირადი ინფორმაცია იმისათვის რომ შემდეგ ბაზაში მოვიდიოთ თქვენი კი ბატონო. ახლა სწორედ ჩემი მონაცემების შეყავს განათლების, ოჯახის წევრებისა და სხვადასხვა უნაჩვევების შესახებ, რაც დამსაქმებელს უკეთ იდენტიფიცირებაში დაეხმარება. პროცედურა სულ 5 წუთს წაგართმევთ და სურვილის შემთხვევაში მასზე დარეგისტრებას სახლიდანაც შეძლებთ. სანამ დამსაქმებელი დამიკავშირდება, მანამდე უკვე დასაქმებულ ბენეფიციარს, ეკას გავესაუბრეთ. სააგენტოს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებსაც ეხმარება და ეკა სწორედ ერთ-ერთი მათგანია. გერმანიაში სწავლის შემდეგ ბევრი ეცადა, თუმცა სამსახურის მოძებნა ვერ შეძლო და სოციალური მომსახურების სააგენტოს მეშვეობით დასაქმდა. შევავსე ჩვეულებრივად, როგორც ივსება მონაცემები და ამის შემდგომ თებერვალში დამიკავშირდა განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტრო, გავიარე გასაუბრება და ამავე წლის 29 ապრილს გამიფორმეს ხელშეკრულება. მიუხედავად იმისა, რომ ნახევარგანაკვეთზე ვმუშაობდა, თანხა არც თუ ისე საკმარისია, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო ვჩერდები ამ სამსახურში, რომ ძალიან კარგი თანამშრომლები არიან და ყველანაირი გააკეთეს იმისთვის, რომ მე მეგრძნო თავი, ისე როგორც ჩვეულებრივი და სრულფასოვანი ადამიანი. მე ასე ვთვლი ჩემ თავს. მიუხედავად ამისა, ეკა გაჩერებას არ აპირებს და კვლავ სააგენტოს მეშვეობით მეორე სამსახურს უკვე სრული განაკვეთით ეძებს. მსგავსი ცენტრების ხელშეწყობას და რაც მთავარია, მათ დაფინანსებას ევროკავშირი წლებია ახორციელებს. სწორედ WorkNet-ის მეშვეობით სამსახური უკვე 30,000 ადამიანმა იპოვა. გაუმჯობესდა და განახლდა 100-ზე მეტი პროფესიული სტანდარტი. 762 მასწავლებელი კი კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით გადამზადდა. ევროკავშირი ამ კუთხით საქართველოს მომავალშიც დაეხმარება. პროექტის მეორე ეტაპი, რომელიც რამდენიმე დღის წინ დაანონსდა, 5 წლის განმავლობაში 150 მილიონი ლარის დახარჯვას ითვალისწინებს, რითიც 105,000 ადამიანი იპოვის სამსახურს. დღეს ევროკავშირის მხარდაჭერის პროგრამის მეორე ეტაპს ვიწყებთ. ჩემთვის ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია, რასაც საქართველოში ვახორციელებთ. პროგრამა Skills for Job ადამიანების დასაქმებას ემსახურება. ვცდილობთ მოსახლეობის უნარები ბაზრის მოთხოვნებს შევუსაბამოთ. ამისთვის ჩვენ საკმაოდ დიდი მოცულობის თანხას 150 მილიონ ლარზე მეტს დავხარჯავთ 5 წლის განმავლობაში. ყურადღებას ვაქცევთ სამშენებლო და ტურიზმის სექტორს, სხვადასხვა ფინანსურ სერვისებს და ისეთ დარგებს, სადაც მოთხოვნა მომავალშიც გაიზრდება. ძალიან გსურს ჩვენი ძალისხმევის მეშვეობით ჯამში 105,000 სამუშაო ადგილი შევქმნათ. ასე რომ თუ დასაქმება გსურთ, აუცილებელია იცოდეთ, რომ პროფესიული განათლება თქვენი მიზნების მისაღწევად ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური და რაც მთავარია, მარტივი გზა იქნება. ქვეყნის ეკონომიკური ცვლილებები პირდაპირ კავშირშია შრომის ბაზრის ცვლილებებთან, ამიტომ ეკონომიკის ახალ ეტაპზე გადასვლას ქვეყანაში თანსდევს დასაქმების სფეროში ადეკვატური საბაზრო ურთიერთობების წარმოშობა და შესაბამისად მისთვის დამახასიათებელი ახალი ტიპის შრომის ბაზრის ფორმირება. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და დამოუკიდებელი საქართველოს რეალობაში სრულად განსხვავებული აწყვო გვიდგას. ჩვენ დიდი ხანი აგრარული ქვეყანა აღარ ვართ, ამდენჯერაც უნდა გავიმეოროთ, რომ ვართ ვიდრე ამ მიმართულებით დასაქმებულთა ნაყოფიერება ჰოლანდიელი ფერმერის შემოსავლას უნდათ ნახევარს არ მიაღწევს, ან ქვეყნის ეკონომიკაში მნიშვნელოვან შეიტანს ეს დარგი, მხოლოდ ყურძენი ღვინო დიდად ვერაფერში დაგვეხმარება. ტურიზმი და შემოსავლის მიღებაზე ორიენტირებულ საქართველოში კი დღეს სერვისების მომსახურების პრობლემაა. ეს მაშინ, როცა უმუშევრობის დონე საკმაოდ მაღალია და ამავე დროს არ ვიცით, რა პროფესიის ადამიანები გვყავს დაუსაქმებელი. ანუ სტატისტიკა ჯამში სრულყოფილი არ გვაქვს. რა სამუშაო ძალას ითხოვს დასაქმების ბაზარი. მოკლედ, არ გვაქვს სრულყოფილი სტატისტიკური მონაცემები, რომელიც ამ მიმართულებით ანალიზის საშუალებას მოგცემდა. თამილა ბარკალაიასთან ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, ბატონ თამილა.
მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პროგრამა, რომელზეც ლევანი საუბრობდა, სწორედ ამ პრობლემის, რომელიც დავასახელა, ერთგვარი შესაძლოა აღმოფხვრისათვის მნიშვნელოვანი კომპონენტი აღმოჩნდეს აღრიცხვა იმ ადამიანების მონაცემების შეგროვება და შესაბამისად ბაზარზე არსებული ვაკანსიების თქვათ შედარება, რა პროფესიის ადამიანები გვყავს და რა ვაკანსიები არსებობს. ამ პროგრამის ამოქმედებიდან უკვე საკმაოდ დრო არის გასული იმისათვის, რომ ერთგვარი შედეგების შეჯამება შევძლოთ. მაგრამ მოდით დავიწყოთ იმით, რას ემსახურება ჯამში პროექტი, რომელსაც თქვენი სამინისტრო ახორციელებს. დიახ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის და ამ შესაძლებლობისათვის. მე მინდა გითხრათ, რომ დასაქმება ზოგადად, რა თქმა უნდა, და არის სოციალური ინკლუზიის და სოციალური კეთილდღეობის ერთ-ერთი უმთავრესი წინაპირობა. შესაბამისად, დასაქმება არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრიორიტეტი და აქტიური დასაქმების პოლიტიკა, ანუ სახელმწიფოს ჩართულობა და მხარდაჭერითი დასაქმების პოლიტიკის წარმოება არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი და ამაში ჩვენ ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს ჩვენი ევროპელი პარტნიორების წლების განმავლობაში. როგორც თქვენ უკვე აჩვენეთ სიუჟეტში, 2015 წლიდან დასაქმების პროგრამა მოქმედებს ჩვენი სამინისტროს ფარგლებში, სოციმომსახურების სააგენტოში და ეს დასაქმების პროგრამის უმთავრესი მიზანი არის სწორედ დამსაქმებლების და სამუშაოს მაძიებლების დაკავშირება ერთმანეთთან. ჩვენთან ერთ-ერთი, ანუ უმუშევრობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის ეგრეთ წოდებული სტრუქტურული უმუშევრობა, სადაც არის ერთის მხრივ უმუშევრები, რომელთა უნარები არ შეესაბამება ბაზრის მოთხოვნებს, რომელსაც აქვს, ანუ ბაზარი ვითარდება, ეკონომიკა ვითარდება, ვაკანსიები არის, მაგრამ რეალურად დამსაქმებელს უჭირს შესაბამისი კვალიფიკაციის კადრის პოვნა. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი უკვე სახელმწიფოს მხრიდან ჩართულობა, რომ ეს ესე ვთქვათ, განსხვავება შეავსოს და აღჭურვოს მოსახლეობა იმ შესაბამისი კვალიფიკაციით, რომელიც ბაზარზე არის მოთხოვნადი. ამისთვის, რა თქმა უნდა, სისტემური მიდგომა არის საჭირო. პირველ რიგში, კარგად უნდა იდენტიფიცირდეს, რა მოთხოვნა არის ბაზარზე, და ასე ვთქვათ, პროგნოზირება სწორად უნდა მოხდეს, რა მოთხოვნადი პროფესიები შესაძლოა გაჩნდეს და განვითარდეს უახლოეს მომავალში 2 წლის, 5 წლის ჭრილში და შესაბამისად მერე უკვე ამ 2 და 5 წლის განმავლობაში შესაბამისი კვალიფიკაციის კადრის მომზადება მიზანმიმართულად გაკეთდეს. და ეს პლატფორმა, ანუ WorkNet და ეს დასაქმების სერვისები სწორედ ეს არის, რომ ის ეკონომიკის განვითარება და განათლების, მათ შორის პროფესიული განათლების უნარების ერთმანეთთან დაკავშირების საშუამავლო სერვისები შექმნა. სანამ გადავიდოთ სხვა თემებზე, მინდა რომ ერთი ინტერვიუ მოვისმინოთ. ჩვენ შევძელით, რომ შრომითი ბაზრის ექსპერტი და მათ შორის მიგრაციის ექსპერტი ჩაგვეწერა, რომელიც ევროპის ტრენინგების ფონდის თანამშრომელია. მან პროგრამის საკმაოდ საინტერესო შეფასება გააკეთა, თქვა, რომ მიუხედავად დიპლომის რაოდენობისა, საშუალო დონის, ასე ვთქვათ, უნარჩვევები არ არის ბაზარზე მისაღები და აკლია, ასე ვთქვათ, დასაქმებულებს, იმათ, ვინც ეძებს სამსახურს. ვნახოთ მის შეფასება და შემდეგ განვაგრძობთ თომართან საუბარს. ევროკავშირის პირველი მხარდაჭერის პროგრამა პროფესიული განვითარების თვალსაზრისით 2009 წელს 10 წლის წინ დაიწყო. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ქვეყნის განათლების სისტემა სერიოზულ რეფორმას საჭიროებდა, რადგან სრულად იყო ჩამოშლილი. ჩვენი დაკვირვებით თქვენთვის რთულია პროფესიულ განათლებასთან გამკლავება მხოლოდ განათლების სისტემის მეშვეობით. საქართველოს დიპლომების რაოდენობის მაღალი მაჩვენებელი აქვს, თუ შევადარებთ საერთაშორისო მასშტაბს რაოდენობის მიხედვით, საქართველოს კარგი შედეგები აქვს. თუმცა ბევრი ადამიანი სკოლის დამთავრების შემდეგ შრომითი ბაზრის მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. გამოდის, რომ ეს ადამიანები რჩებიან შესაბამისი უნარების გარეშე, ამასთანავე დამსაქმებლებს სერიოზული პრობლემა აქვთ კადრების კვალიფიკაციასთან დაკავშირებით. ისინი ითხოვენ თუნდაც საშუალო დონის უნარების ქონას. ეს პროგრამა ევროკავშირის მხრიდან სწორედ ამ პრობლემის აღმოფხვრას ემსახურება. ქართული შრომითი ბაზარი დღეს რეალურად საჭიროებს შესაბამის კადრებს, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ანუ იმ მოთხოვნების დაკმაყოფილებას, რომ ახერხებდნენ პოტენციური დასაქმებულები, რაც დამსაქმებელს გააჩნია. რა ზომის არის ჩვენი შრომითი ბაზარი? არ ვართ ჩვენ დიდი ქვეყანა, არც მოსახლეობით, არც ეკონომიკით, დიდად არც ბიზნესები არის საერთაშორისო ვთქვათ კომპანიებით წარმოდგენილი. ქართულ მასშტაბებში ვართ, როგორც იტყვიან ხოლმე. აი ამ 2015 წლიდან მოყოლებული დღეს რა ზომას ქმნის დასაქმების და შრომის ბაზარი. დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 50%, 52% ჩვენი მოსახლეობის არის და ოფიციალურ სტატისტიკას თუ დავეყნობით, არის დასაქმებული, მაგრამ თუ გადავხედავთ
დასაქმების მაჩვენებლებს რეალურად ძალიან მაღალი არის თვითდასაქმების, ეგრეთ წოდებული თვითდასაქმების დონე, რომელიც თავისთავად ქმნის პრობლემას, იმიტომ რომ თვითდასაქმება და განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის სექტორში თვითდასაქმება, ანუ ამ სტატისტიკის შეცვლა საერთოდ უკვე 2020 წლიდან უნდა მოხდეს, იმიტომ რომ დაანონსებულია რაღაც მეთოდოლოგიურად, ანუ სწორედ ამ კრიტერიუმების სწორედ ამიტომ სწორედ ამიტომ ანუ თვითდასაქმებულების დონე, რომელიც არ არის საკმარის შიდა მეურნეობის პროდუქტს არ ქმნის თვითდასაქმებული ადამიანი, ამიტომ მიზანი არის, რომ ფორმალურ დასაქმებაში ჩავთოთ უფრო მეტი ადამიანები, შესაბამისად წელს მთავრობა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ჩამოყალიბდება უახლოეს მომავალში და ეხლა მიმდინარეობს ჩამოყალიბების პროცედურები, ჩამოყალიბდება სახელმწიფო დასაქმების სააგენტო, რომელშიც გაერთიანდება ის სერვისები, რომელიც თქვენ ახსენეთ თქვენ სიუჟეტში, მათ შორის WorkNet-ი და გაძლიერდება სერვისები და დაფუძნდება ეგრეთ წოდებული ევროპული მოდელი, ახალი სერვის მოდელი, რომელიც მთლიანად ორიენტირებული არის ინდივიდუალურ მიდგომაზე, ანუ ადამიანის კვალიფიკაციაზე მორგებულ მიდგომაზე და მისი შესაბამისი სერვისების უზრუნველყოფაზე. ანუ არის კატეგორია ადამიანების, რომელიც მარტივად დასაქმებადი არის, რომელიც უმუშევარი არის ერთ წელზე ნაკლები, რომელსაც გააჩნია შესაბამისი უნარები, შესაბამისად ის არ საჭიროებს დიდ მხარდაჭერით სერვისებს და მას შესაბამისი სერვისები მიეწოდება და არის ადამიანები, რომლებიც რთულად დასაქმებადი არის, ან მოწყვლადი ჯგუფები არის, ისეთი როგორც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ან დიდი ხნის უმუშევარი ადამიანები და კვალიფიკაციის არ მქონე, რომელიც ჩაერთვება პროფესიული მომზადება-გადამზადების, მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან სრულად დაფინანსებული მომზადება-გადამზადების, კვალიფიკაციის ამაღლების, ინდივიდუალური და ჯგუფური კონსულტაციების სერვისებში და ესე ვთქვათ, ეს პროცესი იქნება ინდივიდუალურად ადამიანებთან. რამდენად გამართავს სააგენტო მათ შორის საინფორმაციო, ასე ვთქვათ, სისტემას, როგორც პოტენციურად სამუშაოს მაძიებლებისთვის, ასევე დამსაქმებლებისთვის, ვინც რეალურად ვთქვათ, ეძებს კადრს, მაგრამ შეიძლება იმ მომენტში რაღაც ინფორმაციის ნაკლებობის გამო ვერ ნახოს. აი საინფორმაციო სისტემები როგორ გაიმართება სახელმწიფოსა, კერძო სექტორსა და სამუშაოს მაძიებლებს შორის. დღეს, როდესაც მთელი სამყარო დიგიტალიზირებული არის და ამდენი ასეთი ხელმისაწვდომობა არის ინტერნეტისადმი და განსაკუთრებით smartphone-ებით მეშვეობით, ამის საშუალება ჩვენ რეალურად გვაქვს თვითონ WorkNet-ის გაძლიერების და განვითარების კუთხით, WorkNet-ის და სატელეფონო აპლიკაციის განვითარების კუთხით, რომელიც ზუსტად ევროპელი პარტნიორების მხარდაჭერით ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ, მათ შორის ვიმუშაოთ ადგილობრივ ბიზნესებთან და ბიზნეს ასოციაციებთან, რომლებიც არიან დამსაქმებლები და რომელთა საჭიროებებზე უნდა მოერგოს რეალურად ჩვენი სერვისები. ფინანსური და ინტელექტუალური ინტეგრაცია და ასე ვთქვათ, წვლილი ევროკავშირის რა არის ამ პროცესში? ევროკავშირი დაახლოებით 50 მილიონ ევროს ხარჯავს 2023 წლამდე ამ სისტემების განვითარებაში, მათ შორის დიდი ნაწილი მიდის პროფესიული მომზადება-გადამზადების კოლეჯების გაძლიერებაში, რათა ხარისხი თვითონ პროფესიული განათლების შეესაბამებოდეს საერთაშორისო სტანდარტებს და საერთაშორისო ბაზარზეც, ასე ვთქვათ, ჩვენი კურსდამთავრებულები საერთაშორისო ბაზარზეც იყვნენ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი კადრი. გარდა ამისა, მიმდინარეობს ეკონომიკის სამინისტროსთან თანამშრომლობა ამავე პროექტის ფარგლებში, სადაც შრომის ბაზრის ელექტრონული სისტემის გამართვა და ხარისხის გაძლიერება იქნება ერთ-ერთი მიზანი და ჩვენთან შრომის სამინისტროსთან, სადაც საშუამავლო სერვისების, ახალი სერვის მოდელის გაძლიერება და მათ შორის რეგიონებში ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა, WorkNet-ის გაძლიერება, როგორც ასე ვთქვათ, ძირითადი პლატფორმის, დამსაქმებლის, დასაქმებულის და პროფესიული უნარების გაძლიერების ასე ვთქვათ, ძირითადი დამაკავშირება. თქვენ ერთგვარად უკვე ვისაუბრეთ სამომავლო გეგმაზე, პრინციპში იმ გეგმაზე, რომელიც დგას დღეს წესრიგში, მათ შორის მთავრობის მხრიდან დაანონსებულ შესაბამის სტრუქტურასთან დაკავშირებით, მაგრამ აი სამიზნე როდისთვის გაქვთ აღებული, როდის შეიძლება რომ პირველადი შედეგები მოუკითხოთ ამ სააგენტოს WorkNet-ს, ანუ როდისთვის აპირებთ, რომ ეს სისტემა იყოს სრულად გამართული? ამ პროგრამას მიზნები აქვს საკუთარი, რომელიც ჩადებული ასევე. პროგრამას თავისი მიზნები აქვს, პროგრამა დაიწყო ახლა წელს 2019 წლის ნოემბერში და შესაბამისად 2023 წლამდე ჩვენ საკმაოდ ამბიციური მიზნები გვაქვს. თუმცა ჩვენ შრომის სამინისტროს ჩვენი ამბიციური მიზნები გვაქვს ამ პროგრამასთან, ამ პროგრამის მხარდაჭერი და იმის მიღმა, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტი, როგორც მოგახსენეთ, აქტიური შრომის პოლიტიკის წარმოება. ამიტომ ჩვენ ვმუშაობთ, რომ მალე დასრულდეს რეგისტრაციის პროცესი სააგენტოსი და 2020 წლის იანვრიდან უკვე სრულად ამოქმედდეს სააგენტო და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ 2020 წელს ვაჩვენებთ ისეთ შედეგებს, რომელიც ნათელი იქნება, რომ
ესე ვთქვათ, ეს მიდგომები არის წარმატებული და რომ რეგიონები არის ჩართული, მათ შორის რეგიონებში ხელმისაწვდომობა ამ სერვისებისადმი არის მსურველყოფილი. თქვენ რამდენიმე კატეგორია ახსენეთ სამუშაოს მაძიებელთა მხრიდან, როდესაც კვალიფიკაცია დღეს არსებულ შრომის ბაზარზე არსებულ მოთხოვნებთან არ არის ჩამორჩენაში, ანუ არის მხოლოდ რამდენიმე თვიანი წყობა და როდესაც გადამზადება ხდება. და აქვე წინა კითხვაში ახსენეთ პროფესიული განათლება, რომლის გაძლიერებისთვის ევროკავშირი ძალიან ბევრ პროექტს ახორციელებს, არა მხოლოდ ამ პროგრამის ფარგლებში, რამდენიმე წელია პრინციპში აქტიურად მიდის სხვადასხვა მიმართულებით. იმ მონაცემების გათვალისწინებით, რაც ვორქნეთს აქვს და ამას იმიტომ ვაზუსტებ ხოლმე, რომ ვორქნეთს უკვე საკმაოდ დიდი გამოცდილება და ბაზა დაუგროვდა ამ წლების განმავლობაში. რამდენად გვაქვს სწორედ შრომის ბაზრის მოთხოვნებთან არათავსებადი სამუშაოს მაძიებელთა რაოდენობა. დაახლოებით რა წილზე შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ მათთვის კიდევ ერთხელ გახდეს პრინციპში შესაძლებელი, რომ პროფესიული გადამზადება არის მნიშვნელოვანი და არა მხოლოდ მათთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც თუნდაც საშუალო სკოლას ამთავრებენ და პროფესიული განათლება არის უმნიშვნელოვანესი მათთვისაც და ქვეყნისთვისაც, იმის რომ ერთგვარად შეიქმნას შიდა პროდუქტი, რომელთაც ჩვენი ეკონომიკა კიდევ უფრო გაძლიერდება. დიახ, ძალიან მარტივად მოგიყვანთ ციფრებს, რომელიც ნათელს მოგფენს რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ. ვორქნეთზე ამ ეტაპზე რეგისტრირებული არის დაახლოებით 300,000 ადამიანი. მათ შორის დაახლოებით 30% არის მიზნობრივი სოციალური პროგრამის მიმღები, ანუ სოციალურ დახმარებაზე დამოკიდებული შრომის უნარიანი ადამიანები. ამავდროულად ასევე ვორკნეთზე არის დაახლოებით 7,000-მდე ვაკანსია, რომელსაც ვერ ვავსებთ. ვერ ვთავაზობთ შესაბამისი კვალიფიკაციის ადამიანს იმ 7,000 ვაკანსიაზე დამსაქმებლებს. ანუ ორჯერ და კიდევ მეტჯერ მეტი ვაკანსია არის, ვიდრე არა, 7,000 ვაკანსია, 300,000 სამუშაოს მაძიებელი არის. ყველა უმუშევარი შეიძლება არ არის, მაგრამ სამუშაოს მაძიებელი არის, ანუ ვისაც სურვილი აქვს, რომ უკეთესი სამუშაო პირობები იყოს. პრობლემა ის არის, რომ 300,000 ადამიანიდან 7,000 ადგილი არ ივსება. ის არის, რომ 300,000 ადამიანიდან, რომელიც სამუშაოს ეძებს, რეალურად 7,000 ვაკანსიის შესავსები კვალიფიკაცია ვერ ვიპოვეთ და დამსაქმებელმა ვერ იპოვა. აი ეს არის ზუსტად პრობლემა და პრობლემა ზუსტად იმაში არის, რომ ის უნარები, რომელიც ამ 7,000 ვაკანსიის შესავსებად არის საჭირო, უნდა განვითარდეს. უნდა განვითარდეს ზოგი არის პროფესიული მომზადება, გადამზადების უნარები, ზოგ შემთხვევაში ეს არის თვითპრეზენტაციის უნარები, როგორიც არის CV შევსება იქნება ეს თუ ინტერვიუზე გამოსვლა, შესაბამისად საკუთარი თავის წარდგენა დამსაქმებლის წინაშე, აი ამ უნარების გაძლიერება განვითარებაზე არის ზუსტად საუბარი და ამის საჭიროებაზე და ამ სერვისების კარგად ჩამოყალიბებაზე არის საუბარი. და რა თქმა უნდა, თვითონ მოსახლეობასთან აქტიურად მუშაობა არის საჭირო, რომ უფრო გავააქტიუროთ მოსახლეობა სამუშაოს ძიებაში თავის რეგიონების. ხო, ანალიზი ამ შემთხვევაში როცა არსებობს ასეთი თანაფარდობა ციფრები მარტივია, შემდეგ როცა ანალიზი გაკეთდება, მე სამუშაო პროცესია ცოტა გრძელვადიანი, რომ ეს უნარები ადამიანებმა მიიღონ, რომელიც ჭირდებათ თუნდაც აი ამ 7,000 ადგილის შესავსება. ციფრები მართლაც ისეთია, დამაფიქრებელი ამ შემთხვევაში. დიახ, ანუ ზოგ შემთხვევაში, ანუ რა თქმა უნდა, არის საჭიროება, რომ ორწლიანი პროფესიული მომზადების სრული კურსი გაიაროს ადამიანმა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მოკლევადიანი კურსიც კი საკმარისია, როგორც არის 3-6 თვიანი, როგორც ასევე სახელმწიფოს მხრიდან, მათ შორის ჩვენი სამინისტროს მხრიდან ფინანსდება, არის საკმარისი, რომ ის უნარები შეიძინოს ადამიანმა, რომელიც მას დასაქმებაში ხელს შეუწყობს. ზუსტად გუშინდელ რუბრიკაში საუბრობდით CV შევსების დამსაქმებლისათვის საკუთარი თავის შეთავაზების ფორმებზე, რომელიც ძალიან მარტივად ყველა ადამიანმა უნდა ისწავლოს, იმიტომ რომ დასაქმება არ არის მარტივი საქმე და ის განგრძობადი პროცესი არის. ასეთი პროგრამები კი ძალიან მნიშვნელოვანი არის, მათ შორის იმისათვის, რომ ამ გრძელ პროცესში ადამიანებმა მიიღონ ის სერვისები, რომელიც ევროკავშირის პროექტების დახმარებით და სამინისტროს სხვადასხვა პროექტების დახმარებით ხელმისაწვდომია, უფასო არის, მონდომება არის მთავარი და გადაწყვეტილება, რომ ჩვენს გვჭირდება და საჭიროების შემთხვევაში საპასუხო პროექტებზე ქალბატონი თამილა საუბრობდა და კიდევ ბევრჯერ დავუბრუნდებით ამ თემას. მადლობა ძალიან დიდი იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. თამილა ბარკალაიას ჯანმრთელობის მინისტრის მოადგილეს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით ძალიან მალე. ხუთი 5.2% ეს რიცხვი 2019 წლის სექტემბრის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას გამოსახავს წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. 2019 წლის 3 კვარტლის რეალური ზრდა კი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5.7%-ით განისაზღვრა.
ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელ სტატისტიკის ეროვნული სამსახური რამდენიმე ფაქტორზე, მათ შორის დამატებული ღირებულების გადასახადის ბრუნვის მაჩვენებელს დაყრდნობით ითვლის ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა 13 აგვისტოს განაცხადა, რომ უწყებამ დამატებული ღირებულების ანგარიშ ფაქტურების გაყალბების საქმე გახსნა. ასევე სტატისტიკის ეროვნული სამსახური მომავალი წლიდან საშუალო ხელფასის გამოხმის არსებული მეთოდოლოგიის ალტერნატიულ ვარიანტზე იმუშავებს. საქართველოს აზერბაიჯანიდან ცემენტის იმპორტი გაზარდა, ამის შესახებ ინფორმაციას აზერბაიჯანული მედია საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურზე დაყრდნობით ავრცელებს. 2020 წლის 1 იანვრიდან მოწევა სტადიონებსა და სპორტულ კომპლექსებში იკრძალება თამბაქოს კონტროლის კანონის თანახმად რეგულაციის დაკმაყოფილება მოუწევთ ისეთ სტადიონებს თუ სპორტულ დაწესებულებებს, რომელთაც ადმინისტრაცია ჰყავთ. საერთაშორისო ფინანსურმა გამოცემამ Global Finance-მა TBC-ის მობაილ ბანკის ამოხმარებელ ციფრულ ბანკებს შორის მსოფლიოში საუკეთესო მობაილ ბანკად აღიარა. ახალი სამუშაო დღე, ერთზე მეტი ახალი სიცოცხლე. ამ გზავნილით უკვე 10 წელია ზურაბ საბახტარაშვილის კლინიკა ოჯახებს სურვილი შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანის მომავლის დაგეგმვაში ეხმარება. 2009 წელს გახსნილი კლინიკა, რომელიც 2012 წლიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სასწავლო კლინიკურ ბაზას წარმოადგენს, საიუბილეო 10 წელს ხვალ აღნიშნავს. იქნებიან თუ არა სტუმრებს შორის ის ახალშობილები ან ბავშვები უკვე, რომლებიც ამ კლინიკის პერსონალის დახმარებით მოუვლიდნენ ქვეყანას, ვერ გეტყვით, ალბათ ყველა შეკრება ვერანაირად დახურულ სივრცეში ვერ მოხერხდება, თუმცა ეს გადამწყვეტი ამ შემთხვევაში არ უნდა იყოს მათთვის, ვინც ევროპული სტანდარტით სერტიფიცირებული ექიმების დახმარებით ისარგებლა. საიუბილეო 10 წელი უნდა მიულოცოთ ჩვენ სტუმარს პირველ რიგში პროფესორი არსენ ბოინტაძე შემოგვიერთდა სტუდიაში. გილოცავთ 10 წლის იუბილეს ამ ფარგლებში და მოდით დავიწყოთ ამ 10 წლის გადმოსახედიდან შეჯამებით იმ პროგრესისა, რომელიც ამ კლინიკისათვის და რეალურად ამ მიმართულებით იყო. დილამშვიდობის თქვენ და მთელს საქართველოს. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისათვის, რომ ვთქვა ეთერში 10 წლის უკან და დღეს. იცით, ვფიქრობდი 10 წელი ბევრია თუ ცოტა. თუ ახალგაზრდობა ოფიციალურად 35 წლის ასაკში მთავრდება, დღეს მე 56-ისა ვარ, ესე იგი 20-21 წელი ყოფილა მას შემდეგ, ანუ ნახევარია ამ აქტიური ცხოვრების პრაქტიკულად და ერთ-ერთი საუკეთესო ალბათ ნაწილი საერთოდ ადამიანის წარმატების ცხოვრებაში. და საიდან დავიწყეთ? ბატონ ზურაბთან ერთად, ზურაბ საბახტარაშვილთან ერთად, როდესაც დავაარსეთ ეს კლინიკა 10 წლის უკან, ჩვენ მაშინ 40 კვადრატული მეტრის 2 ოთახი გვეჭირა ვაკეში ყოფილი ლეჩკომბინატის შენობაში, რასაც არენდით ვიღებდით. და მაშინ წელიწადში 150-მდე ახალი ორსულობა გქონდა. თქვენ ახსენეთ ერთ სამუშაო დღეში ერთი ახალი სიცოცხლე. დიახ, ეს იყო რამოდენიმე წლის უკან ჩვენი სიამოვნება, ყოველდღიური ბედნიერება, ხოლო გუშინდელი მონაცემი თუ გინდათ გაგიზიაროთ და ალბათ გინდათ 361 ორსულობა იყო დღემდე იანვრის 14 რიცხვიდან. 14-ს იმიტომ ვიტყვით, რომ წინა ორსულობა დეკემბერში დაორსულებული ხალი იანვრის შუამდე უნდა, ასე ვთქვათ, გამოვლინდეს და გაბედნიერდეს. 361-ს თუ გავყოფთ, რომ ჯერ კიდევ 2 თვენახევარზე მეტი წინ არის ამ წლის ბოლომდე, ეს გამოდის, რომ ერთ დღეში 2-ზე მეტი ახალი ორსულობა გამოგვდის, თუ სამუშაო დღეებს ვიანგარიშებთ. 250-მდე არის სამუშაო დღე ჩვენს ქვეყანაში, ხო? ეს წლის განმავლობაში ამათმა წელმა ფაქტობრივად გააორმაგა მონაცემები. ახლა ნახეთ, ახლა მოდით ძალიან მარტივ შედარებებს გავაკეთებ. იქ იყო ამბულატორიული სამსახური, ხოლო 2012 წლიდან, როგორც თქვენ თქვით, ჩვენი კლინიკა არის ბაზა სამედიცინო და ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტისა და აქ უკვე სრული 2 სართული გვიჭირავს სრული სერვისით. ქირურგია, ინვიტრო განაყოფიერება, ამბულატორიული, ენდოკრინული თუ სხვა ყველა სამსახური, რაც შეიძლება ჩვენ დარგს გქონდეს. და უფრო მეტიც, ცოცხალ დღევანდელ სიტუაციაზე ველაპარაკებ, ამდილი 5 საათზე, 4 საათსა 15 წუთზე ლუфтგანზით ჩამოფრინდა ექსპერტი, რომელიც ახლა ამის შემდეგ მელოდება, ექსპერტი გერმანიიდან, რომელმაც რესერტიფიცირება უნდა ჩაატაროს ჩვენი კლინიკის, როგორც ენდომეტრიოზის ევროპული ცენტრის. 3 წლის უკან ჩვენ ეს სერტიფიცირება მივიღეთ, მაგრამ ის არ არის მუდმივი ბედნიერების ელჩის სტატუსივით. მას სჭირდება მუდმივი
განახლება და დამტკიცება, რომ შეესაბამების სტანდარტს. ანუ შუა დღეზე 2 საათზე დაახლოებით ჩამოდის მეორე ექსპერტი პროფესორი ბაშირი, რომელიც ორსულობის ჩვეული დანაკარგების საერთაშორისო ცენტრის ჩვენი თანადამფუძნებელია და ეს საერთოდ, ასე ვთქვათ, 3 წლის უკან 3 ნოემბერს, სხვადასხვა 3 ნოემბერს იყო 4 ნოემბერს იყო ოფიციალურად ის დაფიქსირებული. კიდევ ერთ ბლოთარიღი ქონია წინვაში. იცით, ერთ რამეს გეტყვით გულწრფელად. იმდენად აქტიურად და სწრაფად ხდება ყოველდღიურ ჩვენს ცხოვრებაში სიახლეები, რომ ხერხულიც კი ახანდისხან ყოველ წუთში ამაზე საუბარი და მათ შორის თუნდაც Facebook-ზე. მაგრამ თავარი რა არის ჩემთვის ბიჭექი და ვფიქრობდი. თუ ბოლო 2 კვირაში ჩემთან პაციენტები მეც არ ვლაპარაკობ, საერთო ჯამში 24 სხვადასხვა ქვეყნიდან მოდიან, მაგრამ ახლა ვიტყვი გერმანიის, ლონდონის და ამერიკის პაციენტები, რომლებიც არა ვიღაცის, ხო არის არა რეკომენდაცია ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ პაციენტი გეუბნება მე მოგძებნეთ ინტერნეტში ადამიანი, რომელსაც 4ჯერ ჰქონდა გაკეთებული ინვიტრო განაყოფიერება გერმანიაში, იქ ცხოვრობს, მოქალაქეა, ჩამოვიდა ზაფხულში, შემხვდა და ეხლა ჩამოვიდა მეუღლესთან ერთად და თქვენთან უნდა გავაკეთო ეს პროცედურა, თქვა და დაიწყო ეს. ასევე ლონდონიდან ჩამოვიდა ჩვენთან. რატომ? და იცით რა მითხრა ერთ-ერთმა პაციენტმა, რომ მე სადაც ვიყავი გერმანიაში, არ არის ეს ასე ვთქვათ, გერმანია ერთ-ერთი საუკეთესო ქვეყანაა. იქ არ იყო ასეთი დონის აპარატურა, 3D ეხოსკოპზეა საუბარი, სხვა მიდგომაზე. დიახ, იმიტომ რომ სპეციალიზებული კლინიკები და მაღალი რანგის ყველგან არის შედარებით მცირე, ხოლო ზოგადი დონე, რა თქმა უნდა, გერმანიისა ალბათ ცოტა. ბატონო არსენ, ეს მინდოდა მეკითხა, რომ სამედიცინო მომსახურების სფეროში ზოგადად არის ქართულ რეალობაში დგას თქვათ ის პრობლემა, რომ სხვადასხვა სერვისის მისაღებად ადამიანები მიდიან საზღვრებს გარეთ, ხო? თქვენი მიმართულებით რა ხდება? ახლა ახსენეთ, რომ გერმანიიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან 24 ქვეყნიდან ჩამოდიან. რა, ასე ვთქვათ, ვითარება იყო 10 წლის წინ და რა ვითარება ახლა? შეიცვალა თუ არა ამ კუთხითაც, ასე ვთქვათ, მიდგომები და სერვის მიღება შეუძლია თუ არა აქაც უმაღლეს ხარისხზე? მე ვფიქრობ, მნიშვნელოვნად შეიცვალა. ყოველ შემთხვევაში ჩვენი კლინიკის ისტორიისთვის მნიშვნელოვნად შეიცვალა. 10 წლის უკან ჩვენ ლოკალური პაციენტები გვყავდა თბილისიდან და მისი, ასე ვთქვათ, საქართველოს სხვადასხვა რაიონებიდან. მაქსიმუმ დღეს გვყავს 24 ქვეყნიდან. ახლა გუშინ პაციენტს გაუკეთე ოპერაცია, რომელიც სპეციალურად ჩამოვიდა ვლადიკავკაზიდან და დღეს წავა, აი ოპერაციის დღეს ვნახავ და წავა სახში. სპეციალურად ამისთვის ჩამოვიდა. მან ქართულის ის არავითარ კავშირში არ არის საქართველოს მოქალაქეობასთან. ანუ ხარისხი განაპირობებს ხარისხი ყურადღება და რაც მნიშვნელოვანია ადამიანებს რწმენა იმისა, რომ აქ ცოდნა იქნება, რისგან შეიძლება ჰქონდეს. არა ვიღაცის რჩევისგან მარტო, არამედ სამგზის წელს მესამედ 17, 18 და 19 წელს სამგზის ჩვენი ნაშრომი ენდომეტრიოზსა და უნაყოფობას შორის ლაპარასკოპიას რაც ეხება ევროპის კონგრესზე, ყველაზე დიდი კონგრესია გინეკოლოგ ენდოსკოპის და კონგრესი ჩვენ დარგში. სამგზის best posterებში საუკეთესოთა შორის 400 რაღაცა ნაშრომიდან 30-40 ნაშრომში ხდება. სამგზის ზედიზედ ასეთი პრეცედენტები არათუ საქართველოში, ბევრ სხვა ქვეყანაშიც არ არის. ერთი და იგივე კლინიკის ნაშრომი 3 წლის განმავლობაში საუკეთესოთა შორის. გარდა ამისა, მე გითხარით, რომ ეს ექსპერტები რომ ჩამოდიან, ან ხვალ კიდე ჩამოვა 4 პროფესორი და ვაკეთებთ კონფერენციას, რომელსაც ქვია კოგნიტიურ შემეცნებითი ბედნიერება რეპროდუქტოლოგიასა და ორსულობის ჩვეული დანაკარგების მკურნალობაში. რა არის ეს იკითხავს ადამიანი? ახლა ძალიან აღმავლობის გზად დგას მთელს ევროპაში და ზუსტად 19 ოქტომბერს, ახლა ოქტომბერია, ევროპაში ტალინში 100 ექიმის წინაშე, ასე იგი დიდ კონგრესზე, ევროპულ კონგრესზე მიწვეული ვიყავით, რომ კოგნიტიუ-ვიზუალური არტი წარმოადგინეთ ჩვენი. რა არის ეს? ეს არის შემეცნებითი არტი ადამიანის ცხოვრების გაუმჯობესებისათვის. ამის ნათელი მაგალითია, თქვათ ეს ტილო, რომელზეც არის 18-დან 35-მდე ქალის ორგანიზმში კვერცხუჯრედის მარაგი და რაოდენობა უნდა იყოს ნორმალური, 35-დან 38-ის პერიოდში ის ნელ-ნელა მცირდება, როგორც ხარისხი, ასევე რაოდენობა კვერცხუჯრედისა, ხოლო 38-ის შემდეგ სწრაფი ტემპით
ცირდება. ეს როდესაც იცის ადამიანმა და დროის სწორი გამოყენება ბედნიერების ერთ-ერთი მთავარი ხარისხობრივი ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი არგუმენტია და შეიძლება უпростоრად ატრიბუტია და შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამიტომ ჩვენ ახალ მიმართულებას ევროპელ ექსპერტებთან ერთად პროფესორი ატილა ვერევსკი იყო ამის ერთ-ერთი ინიციატორი, რომ ექიმების მხოლოდ სამედიცინო ნაწილზე მეცნიეროზე ერთი და იგივე საუბარი ბუნებრივია, ყველა შეიძლება მოსყიდეს. აქ გამოჩნდა მეორე ნაწილი, ადამიანური ურთიერთობების და მათ შორის ექიმიც ადამიანია ბატონებო, პირველ რიგში ის რობოტი არ არის და მისი ბედნიერება, ვთქვათ, რეპროდუქტოლოგიაში, ვთქვათ, ადამიანებთან და პაციენტებთან ურთიერთობებში. აი ეს ყველაფერი რამდენად აძლევს თქვენი კლინიკის ვთქვათ მაგალითზე ზოგადად საქართველოში კარგი ხარისხის აპარატურის შესაბამისი ვთქვათ ურთიერთობების შესაბამისი სერტიფიცირების ცოდნის და ასე შემდეგ შესაძლებლობას რომ ამ მიმართულებით სამედიცინო სფეროს ამ მიმართულებით თუნდაც რეგიონული ჰაბი შეიქმნას იყოს სხვა ქვეყნებისათვის ვთქვათ პლატფორმა სადაც ადამიანები შეძლებენ რომ საჭირო მომსახურება მიიღონ. თითქოს მოვლაპარაკებულიყავით ისეთი კარგი კითხვა დამესვით ესე სატოპკეს ეძახიან. აი ეს ექსპერტი გერმანელი პროფესორი მარტინ სილერი რომელიც ამდელი ჩამოფრინდა მე არასოდეს მინახავს ჯერ თვალით მან მომწერა დაახლოებით ერთი კვირის უკან მე შევისწავლე თქვენი საბუთები წინასწარ გავაგზავნეთ რა თქმა უნდა და მითხრა რომ თქვენ ხართ ევროპულად სერტიფიცირებული ენდომეტრიოზის ცენტრი რეგიონში ამ რეგიონში საერთოდ ერთადერთი ვარ და პოსტსაბჭოთა სივრცეში მეორეა ჩვენზე სამი საფეხურია პირველი დონე მეორე და მესამე ჩვენ მეორე დონე გვაქვს ამ ეტაპზე და მან მითხრა რომ თქვენ ინვიტრო განაყოფიერებაშიც შეგიძლიათ გახდეთ აი რასაც თქვენ ჰაბს ეძახით იმიტომ რომ ენდომეტრიოზით და უშვილობით დაავადებული პაციენტები მთელი რეგიონიდან ხარისხობ თქვენი ხარისხი ამას მაჩვენებსო უკვეო ეს მისი სურვილი იყო ჯერ არ მინახავს ადამიანი რა გერმანელები არაფერს იძლევიან აი ესე თქვათ მეგობრობაზე თქვენ კარგად იცით იმიტომ რომ იქ ლიგა ამას მთელი საბუთებს განიხილავს და ამასთან დაკავშირებით რამდენად შეიძლება არა თუ და კიდევ საინტერესო რა მითხრა ოდესიდან მომწერესო რომ ასეთი ცენტრი შექმნა გვინდაო და დიახ მე ვთხარი მე მათ 2 წლის უკან მიმიწვიეს სპეციალურად გამოვედი დიდ კონგრესზე და ვუთხარი ჩვენი მაგალითი როგორ შეიძლება შექმნან ასეთი ტიპის სერტიფიცირებული ცენტრი და ცოტა მოგვიანებით 2 წელი დასჭირდათ მაგრამ ძალიან მიხარია მე ვთხარი იმიტომ რომ ეს ჩემი ინიციატივა იყო მათთან დიახ ეს არის ჰაბი როდესაც შენ გადიხარ შენ ცოდნას შენ გამოცდილებას უზიარებ და ისინი ნელ-ნელა იწყებენ მათ შორის როდესაც 8 და 11 შეწყვეტილი ორსულობის შემდეგ კალს შვილს გააჩენინებ და ეს შემთხვევა შარშან მადრიდში წარმოადგინე ასეთი არაერთია და 2 და ეს ცოდნის ახალი ცოდნის ანუ პროსტორად რო ვთქვათ ცოდნის მუდმივი განახლების შესაძლებლობით ხდება ეს არის უკვე რეგიონული ხაბი თუ დღეს ჩემთან უბრალოდ ხვალინდელი დღის ჩათვლით 5 ევროპელი ექსპერტი ჩამოდის და მე მათ ეს არ არის აღებმიცემობის ფულს არ უხდი უბრალოდ ისინი მოდიან რომ არა შესაძლებლად ერთი მოდის დანარჩენები მოდიან რომ ჩვენ გაუზიაროთ და კონფერენცია ჩავატაროთ და მე მივდივარ ხოლმე მათთან როდესაც ისინი მეძახიან და დავასრულებ ამ ნაწილს მთავარი პრინციპი არ გაუკეთო სხვას ის რაც არ გინდა რომ შენ გაგიკეთონ და ეს დაფუძნებული ცოდნაზე და წიგნებზე ერთმა პაციენტმა მითხრა თქვენო წიგნებით მესაუბრებით აი წიგნებით აკეთებთ ყველაფერსო და მეთქარი ეს არის მაღალი სტანდარტი როდესაც შენ იყენებ მაღალი ბოლო თაობის ამ კვლევებს და ამ გამოცდილებას მაშინ ეს სწორედ არის ბედნიერება და 360 უცებ დაფიქრდით 361 ახალი ორსული ამ 10 თვის განმავლობაში რეზიუმირებისას 36-ზე მეტი თვეში არსებითად და ეს ოჯახებია ყველაზე ხანგრძლივი 25 წლის უშვილო იყო ნუ ახლა 12 წლის 16 წლის 5-6 წლის უშვილოები ასეთი ბევრია რეზიუმების ნაწილში გეგმები და მიზნები იმ ვთქვათ ინფორმაციიდან გამომდინარე რომ თქვენ უკვე მოგწოდეთ პრინციპში გასაგები არის რომ სიახლეებს უნდა ველოდოთ უკვე 10 წლის კლინიკის ამბიცია რა უნდა იყოს შემდეგი სამიზნე 10 წლის თავზე სად უნდა იყოს ეცეთ მე ერთ-ერთი გამოსვლაზე ვთქვი და ალბათ ხვალაც თუ ზეგაც რომ ექნება გამოსვლა გავიმეორებ ჩვენ კონკურენტი არ აქვს რას ნიშნავს ეს თქვენ ისეთი მაგრები ხართ რომ არა უბრალოდ მე არასოდეს ვედარები არავის ვიცი რომ ერთადერთი ვისაც უნდა შევედარო ვარ მე არსენ გვენეტაძე რა ვიყავი გუშინ რა ვარ დღეს და რა მინდა ვიყო ხვალ ისევაა კლინიკაში ჩვენსავე თავის
გამოწვევას გაუძლოთ. მე და სულ დაძაბული ვარ, შაშან 403 ორსულობა იყო წლის ბოლოს. ახლა ამ ანგარიშით უკვე ჩვენ მას გადავაჭარბებთ, მაგრამ საკუთარი თავისვე თამასა მარტივი დასაძლევი არ არის, როცა სამგზის გამარჯვებული საუკეთესო ნაშრომი ევროპაში. გაიზრდათ შევძლებთ ამას. ანუ ისეთ მაღალ სტანდარტებს უწესებთ ჩვენსავე თავს, მუდმივად განვითარებაა საჭირო, რომ იგივე საკუთარ თავს არ ჩამორჩე და პასუხად გეტყვით შემდეგს. ახალი დღე, ახალი ცოდნისა და ბედნიერების შრომის მომტანი. აი ეს არის საუკეთესო გამოწვევა. დიახ, დღეს ახალი ლაზერის ტექნიკას, დღეს მოდის სხვა 11 საათის ინჟინერი. ანუ ეს ყველაფერი ყოველდღიურობად იქცა და მაშინ არის საინტერესო. აი ეს მოქმედება, რამე თუ ამბობენ რომ ყველა მოქმედებას ბედნიერება არ მოაქვს, მაგრამ არ არსებობს ბედნიერება მოქმედების გარეშე და მე როგორც ადამიანი, რომელსაც ევროპაში და ბევრ ქვეყანაში გუშინ შეიხი ჩამოფრინდა და ბედნიერების ელჩს მიწოდებს დუბაიდან სპეციალურად ჩვენთვის, მე ვალდებულება მაქვს საკუთარი თავის წინაშე ეს ბედნიერება ადამიანებს გაუზიარო. რამე თუ ბედნიერება გაზიარებით უფრო ბედნიერდება ჩემთვისაც და თქვენთვისაც. ბევრი სიახლე დაკითხავია საეფლეო თარიღისათვის კიდევ ერთხელ. ეს ყოველდღიურობაა, მაპატიეთ, ნახევარი არ გითხარი, კიდე ბოდიშს ვითხოვ. კიდევ ერთხელ გილოცავ წარმატებებს გისურვებთ და მადლობა სტუმრობისათვის არსენ გვენეტაძეს პროფესორს, რეპროდუქტოლოგს ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული კლინიკის ხელმძღვანელს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. დაგიბრუნდებით ძალიან მალე რეკლამის შემდეგ უკვე საქმიანი დილის ანალიტიკით. პარასკევია და დღეს ნამდვილად ყავს სტუდიაში ელენე კვანჭილაშვილი, რომელიც გუშინად შეგვეხიდა არგოს ქარხნიდან უცენია ჩართვით სვინკენსელების ოჯახით თემურ ჭყონიას და ვასილ სულხანიშვილთან ინტერვიუთი. გამარჯობა ელენე, მოგესალმებით. როგორ ხასიათზე, ასე ვთქვათ, იყვნენ გუშინ ბიზნესმენი? ეკა იმდენად კარგ ხასიათზე იყვნენ, რომ მეც გადმომედო და ნახავდა ჩვენი მაყურებელი ძალიან დიდი ენთუზიაზმით და ენერგიით უყვებოდი ამ ინდუსტრიაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციის შემოსვლას, განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა სხვა ბევრი მიმართულებით უბრალოდ ჩიმშილია ამ ტიპის ინვესტიციების. ბოლო პერიოდს თუ შევხედავთ, ეს იყო ისეთი ბიზნეს კეისი, რომელიც კითხვის ნიშნებს არ ტოვებს პრინციპში იმასთან დაკავშირებით, წარმატებული არის თუ არა ის საქმიანობა, რასაც ეს კომპანია, ამ შემთხვევაში კომპანია არგოს გულისხმობს, ხადია ეწევა, აი კომპანია, რომელიც გიორგიმ ჩაწერა, პრინციპში განსხვავებული кейსი. ხო, ასეა, მოახერხა და მოახერხეთ BMG Force-მა, რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომენტარები მოგვეპოვებინა საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფო ორგანიზაციიდან, რომელსაც ბოლო წლები არ უდგას კარგი ხანა, განახევრებულია შემოსავლებით, თვითმფრინავა ზარალი ათეულობით მილიონს აღწევს. მასთან დისტანცირებას მათი უშუალო კურატორი, ხელმძღვანელებიც კი ცდილობენ საპარტნიორო ფონდის სახით. ეხლა საქართველოს რკინიგზაზეა საუბარი, რომელმაც პოზიტიური ინდიკაცია სტატისტიკაში და თვითმფრინავაში არასრული 6 წლის თავზე, მხოლოდ შარშან წლის ბოლოს შემოატრიალა. ნახოთ ინტერვიუ დავით ფერაძესთან. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. დიდი ხანია მინდოდა საუბარი და გმადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონ დავით, კომპანია, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ, სახელმწიფო კომპანია, 12000-ზე მეტი ადამიანის დამსაქმებელია, ის ყველა რეიტინგით ამას განსაკუთრებული თვლა მერწმუნეთ, არც Forbes ჭირდება. უმსხვილესი დამსაქმებელია საქართველოში და ეს ყველაფერი ხდება ბოლო 7 წლის განმავლობაში საკმაოდ გაუარესებული ფინანსური მაჩვენებლების ფონზე. თუ შეგვიძლია ორი თემა რო გავაერთიანოთ, ჯამში თქვენთვის როგორც საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორისთვის ეს არის გამართული ეკონომიკური სუბიექტი თუ მაინც სოციალური საწარმო, სოციალური სახელმწიფო ორგანიზაცია. მადლობა მოპატიჟებისთვის. ამას უნდა შევხედოთ კომპლექსურად. დიახ. რეგიონში დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის გეოპოლიტიკას. ჩვენ როგორც სატრანზიტო ქვეყანა, საქართველოს რკინიგზის ძირითადი შემოსავლებია ტრანზიტული ტვირთები. დიახ. დაახლოებით 52%-ია ჩვენი კომპანიის შემოსავლებიდან. ჩვენ ქვეყნის ეკონომიკა, როგორც სომხეთი, ასევე აზერბაიჯანი, არც მსხვილი როგორც სხვა რეგიონში დიდი ქვეყნები, შესაბამისად ვართ დამოკიდებული საერთაშორისო ტვირთებზე, მარშრუტებზე. აქვე უნდა აღინიშნოს ახალი სატრანსპორტო სახეობა, როგორც არის მილსადენი, ამაზე შეიძლება კიდევ მოგვიანებით ვისაუბროთ.
ის რაც სოფლიო ბაზარზე ხდება ტვირთების მიმართულებით, იცვლება მათი მესაკუთრეები, წარმოებელი ქვეყნები და შესაბამისად ხდება ამ გეოგრაფიის ცვლილებები. ეს არის სოციალური საწარმო, სახელმწიფო სტატუსი, სახელმწიფო საწარმოს გათვალისწინებით, თუ ეს არის გამართული ეკონომიკური სუბიექტი, გამომდინარე იქიდან, რომ აქ 12500-ზე მეტი ადამიანი მუშაობს, რომელიც, რა ვიცი, ჯამში 40000 ადამიანს აღწევს ალბათ ოჯახური დატვირთვიდან გამომდინარე. სწორია დაახლოებით 12300 თანამშრომელია დღესდღეობით საქართველოს რკინიგზაზე, 40000 მათი ოჯახის წევრებიანად. უნდა გვახსოვდეს, რომ ეს საქართველოს რკინიგზა გაშლილია მთელ რეგიონში, ზოგან არის მიუსვლელი ადგილები, რა თქმა უნდა, კომერციული თვალსაზრისით განშტოება თითქმის ყველა დასახურია, მაგრამ ვითვალისწინებთ რა სოციალურ მდგომარეობას, დღესდღეობით ძალიან დიდი თანხები იდება რეგიონის განვითარებაში და წლების განმავლობაში ჩვენ მას მაქსიმალურად ვინახავთ და არ დაგვუკეტია არც ერთი განშტოება. რაც შეეხება ეს იყო ალბათ იმ სოციალური დატვირთვის მატარებელი. ეს არის მთავარი სოციალური საკითხი. თუ 12 წელს მაგალითად იყო 22 მილიონი ტონა ტვირთი და დღეს გვაქვს დაახლოებით 10 მილიონი ტონა, თანამშრომლების რაოდენობა იგივე დარჩა, ეს საკმაოდ დიდი ტვირთია, მაგრამ მას ჩვენ თავზე ვიღებთ და მაქსიმალურად ვცდილობთ ეს თანამშრომლები ჩვენ შევინარჩუნოთ, ეს არის ჩვენ მთავარი მამაზროებელი ძალა. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ამ დადებითი პროგნოზების ხარჯზე გადაუწყვიტეთ 2019 წელს 1 დეკემბრიდან, რომ ყველა თანამშრომლეს, რომლის ხელფასი არ აღემატება 1500 ლარს, გაეზარდოს სახელფასი 10%-ით. ეს არის ფინანსურად დაახლოებით 18-19 მილიონი ლარი წლივუწლში. საკმაოდ დიდი თანხა, მოცულობით თანხა, მაგრამ ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგით. ეს დეკემბრიდან ამოქმედდება უკვე? 2019 წლის 1 დეკემბრიდან დიახ 11000 თანამშრომელი მიიღებს გაზრდილ ხელფასებს. ეს არის პირველი ნაბიჯი, დაახლოებით 6-7 წელია ხელფასების მატება რკინიგზის თანამშრომლებზე არ ყოფილა და ვიმედოვნებ, რომ ეს ხდება პირველ და ეს გაგრძელდება ყოველწლიურად რაღაც ეტაპებით. საზოგადოებაში ჩნდება კითხვა, ვინ მართავს დღეს რკინიგზას? აქ გნებავთ პირდაპირ მიიღეთ კითხვა სუბორდინაციასთან დაკავშირებით. ბევრი მიზეზი ამ კითხვისა გააჩინა მათ შორის რკინიგზის ზარალიანობამ და რკინიგზის ზარალიანობიდან გამომდინარე სხვადასხვა უწყებების აცილებამ და დისტანცირებამ. მე ზარალზე მოგვიანებით გადავალ, ისევე როგორც შემოვლით რკინიგზაზე, თუმცა მაინტერესებს აი ეს ვთქვათ ჯაჭვი სუბორდინაციისა. დღეს ვინ მართავს რკინიგზას, პირადად თქვენ ვის ექვემდებარებით და როგორ იმართება ამ შემთხვევაში მენეჯმენტის თვალსაზრისით რკინიგზა? არსებობს დირექტორთა საბჭო, მის ზემოთ არსებობს სამეთვალყურეო საბჭო და შემდეგ აქციონერი. ყოველი ეს მმართველობითი ორგანო ანგარიშვალდებულია თითოეული წევრით შესაბამის კომპეტენციის ფარგლებში მმართველობით ორგანოსთან. დირექტორთა საბჭო შედგება 5 წევრისაგან და რა თქმა უნდა ანგარიშვალდებულია ყოველდღიურ საოპერაციო საქმიანობაზე. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის თემაზე არის საუბარი. რკინიგზა სხვა სახელმწიფო საწარმოების მსგავსად არის საპარტნიორო ფონდის ქვეშ. ყოველდღიურ საოპერაციო საქმიანობაზე რა თქმა უნდა მენეჯმენტია, პასუხისმგებელი ერთეული, რაც შეეხება სტრატეგიულ პროექტებს, თუ რამე მიმდინარეობს, რა თქმა უნდა თანხდება შესაბამის უწყებებში და შესაბამის ორგანოებში. და როგორც გენერალური დირექტორი თქვენ ბორდთან აგებთ, ბატონო? როგორც საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორი, მე ანგარიშვალდება პირველ რიგში მმართველობით ორგანოებთან, ეს არის სამეთვალყურეო საბჭო და მე აქციონერი. აქციონერი. სახელმწიფო თავისი ყველა სახელმწიფოს წინაშე, საზოგადოების წინაშე და ყველა მომხმარებელთან, ვინც საქართველოს რკინიგზასთან ურთიერთობს. რახან ზარალი ვახსენეთ, ჩვენ ეს თემა გაშლილი გქონდა BMG-ის ეთერებში, პირდაპირ გადავალ მის ერთ-ერთ მთავარ მიზეზზე, თემა ეხება შემოვლითი რკინიგზას ამ პროექტს, შემდგომ მის ფინანსურ ნაწილს გულისხმობ მის ჩამოწერას. თვითონ ეს პროცესი და თქვენი პირადი დამოკიდებულება, როგორც რკინიგზის ხელმძღვანელისა მაინტერესებს შემოვლითი რკინიგზის პროექტის მიმართ და პროცესი, რომელიც დააუდიტირებული ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების შემდეგ უკვე თვითონ რკინიგზა მიიღო და ეს ყველაფერი ასახა უკვე თავის ბალანსში. რატო იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული? რა რეკომენდაციებით იყო თქვენს წინაშე აუდიტორი წარმდგარი? რა თქმა უნდა, ზარალი მოცულობითი რიცხვია, მაგრამ აქვე მინდა ხაზზე გავუსვა, რომ საქართველოს რკინიგზას საოპერაციო საქმიანობა მომგებიანია
და ზარალის მთავარი გამომწვევი მიზეზი არის შემოვლითი რკინიგზის პროექტი. პროექტი დაიწყო 2010 წელს ყოველგვარი ეკონომიკური, ტექნიკური დასაბუთების, ანუ feasibility studies გარეშე. პროექტი შეჩერდა 2014 წელს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ 2010 წელს კომპანიამ საქართველოს რკინიგზამ აიღო 500 მილიონი დოლარის ევრობონდის ვალდებულობა. დიახ და პარადოქსია, რომ უღელტეხილი თბილისის მახინჯაურის მონაკვეთზე დაწყებული იქნა მოდერნიზაციის პროექტი, რომელიც გულისხმობს გამტარუნარენობის გაზდას, ეს დაახლოებით 260 მილიონი დოლარის ღირებულება პროექტი და ამავე პერიოდში ვიღებთ სესხის მეორე ნაწილს და ვამისამართებთ თბილისის შემოვლით რკინიგზაზე, სადაც ჩვენი ხელით, ჩვენი რესურსებით ვახდენთ ვიწრო ყელის შექმნას. გასაგებია. და რეალურად გამოვიდა, რომ მას შემდეგ რაც ჩატარდა ყოველწლიური აუდიტი, კომპანიამ, რომელმაც შეამოწმა საქართველოს რკინიგზა, ის გამოვიდა მათ შორის რეკომენდაციით, რომ აღნიშნული აქტივის ჩამოწერაც მოხდარიყო? აუდიტორული კომპანია აკვირდებოდა ამ პროცესებს, იქიდან გამომდინარე, რომ პროექტმა ვერ მიიღო საბოლოო სახე, არა მომგებიანი იყო, მოხდა ამ აქტივის გადაფასება და ავტომატურად ჩვენ კომპანიას დაეწერა როგორც მიუღებელი შემოსავალი. აქვე უნდა ითქვას, რომ ადრე დაგეგმილი იყო სხვა პროგნოზები ტვირთბრუნის დის, საკმაოდ მაღალი ციფრები იყო, ის ვერ განხორციელდა, აქვე დაემატება მცირე კურსთა შორის სხვაობა, ჯამში მან წარმოადგენა საკმაოდ მოსულობითი ციფრი და ეს დაფიქსირდა ჩვენ მოგებაზარლის უწყიში. კურსის თემას და ამ აქტივის გადაფასების თემას მივყავართ 2012 წლის კიდე ერთ გადაწყვეტილებაზე, რომელზეც მინიმუმ 2022 წელს საქართველოს რკინიგზას მოუწევს, დღესაც ვფიქრობს დარწმუნებული ვარ უკვე, მაგრამ უკვე კონკრეტული ქმედება ეხება ბონდებს, რომელიც 9 მილიარდზე არის საუბარი, ეს ჯერ კიდევ 2012 წელს გამოშვებული და მისი დახურვის ვადა ჩვენ გვიწევს 2022 წელს. ეს არ არის თანხა, ბატონ დავით, უკვე რო არ გქონდეს საზრუნი მისი არ ვიცი რაღაც ალბათ ყველაზე რეალური რეფინანსირება არის ამ ხელა თანხიდან გამომდინარე, ამ მიმართულებით გამ თუ არა კონკრეტულ ნაბიჯებს. სამწუხაროდ გეთანხმებით თანხა საკმაოდ დიდია, ჩვენ ყოველწლიურად ვიხდით მხოლოდ ჯერ მარტო პროცენტს და საკმაოდ დიდ თანხას ვიხდით ყოველწლიურად. რაც შეეხება მას 8%-მდეა ხო თუ არ ვცდები 7.75%-ია ყოველწლიური და წარმოიდგინეთ რამხელა ფინანსური ზარალი გვადგება მარტო ამ თანხის გადახდით. ეს თანხები შემოვლითი რკინიგზაზე გადამისამართებულიყო ან სალოკომოტივო პარკის გაუმჯობესებაში, ან საოგონო პარკის გაუმჯობესებაში, სხვასრულად იქნებოდა დღესდღეობით საქართველოს რკინიგზაზე, მაგრამ ეს წარსულია, ამას ვეღარ შევცვლით. დაწყებულია პროცესა საუბრები და შეხვედრები ინვესტორებთან. ვალდებულობა იწურება 2021 წლის გაზაფხულზე და მოგვიწევს ნაწილობრივ ამის რეფინანსირება. მარტო ბონდებიდან გამომდინარე რკინიგზას უწევს ყოველწლიურად ბალანსში გაითვალისწინოს როგორც ხარჯი 38 მილიონი დოლარი. დავით ფერაძესთან ინტერვიუს მეორე ნაწილს მოგვიანებით შემოგთავაზებთ უკვე, მანამდე კი ჩვენ საქმიან მაყურებელს სურს გავუზიარო დაკვირვება თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმიდან, რომელიც ჩვენთვის უმნიშვნელოვანეს ბაქო-თბილისი ყარსის მარშრუტს ეხება. ისე გამოვიდა, რომ ბექამ დღეს ესე ვთქვათ, ის ადგილობრივი კონტექსტი გვაჩვენა, რაც უკავშირდება საქართველოს რკინიგზას და სატრანსპორტო დერეფანს და მე უფრო რეგიონალურ კონტექსტზე გადავწუდები, თუმცა ეს ისეთი რეგიონალური კონტექსტია, რომელსაც ნამდვილად საერთაშორისო მნიშვნელობა აქვს და სიუჟეტის კონტექსტი რომ სრულად იყოს ჩვენი მაყურებლის გასაგები, მინდა ძალიან მოკლედ შევახსენო მათ ის ამბავი, რაზეც BMG ჯერ კიდევ შარშან ივნისში წერდა შვეიცარიაში ქალაქ ბუსნანგში გამართულ შეხვედრაზე შეპესე მარაბდა კარწახის რკინიგზისა და კომპანია შტადლერის წარმომადგენლებს შორის. ამ შეხვედრის თემა იყო სწორედ ბაქო-თბილისი ყარსის ახალი სარკინიგზო ხაზის ქართულ მონაკვეთზე, ევროპული UIC 60 სტანდარტის ლიანდებზე ავტომატური გადასვლის სისტემის შეძენა და მოკლედ და გასაგებად რომ თქვა, მთელი ამბავი აქ ის არის, რომ ახალ
ახალქალაქის საერთაშორისო სარკინიგზო სადგურის ტერიტორიაზე პოსტსაბჭოთა ფართელიანდები უერთდება ევროპული სტანდარტის ვიწრო ლიანდებს და ერთიდან მეორეზე გადასვლა უნდა იყოს შესაძლებელი სვლის შეჩერების გარეშე. მაშინ ითქვა, რომ გზავრთა გადაყვანის დაწყება იგეგმებოდა 2019 წლისთვის. გვახსოვს მაისში უკვე ყოფილი ეკონომიკის მინისტრის გიორგი ქობულიას განცხადებაც, რომ რატომღაც წლების განმავლობაში ამ მონაკვეთის დასრულების საკითხი არ წყდება. ქართულ მხარეს საქართველოს მონაკვეთზე სამუშაოებისთვის აზერბაიჯანმა 775 მილიონი დოლარის ოდენობის შეღავათიანი სესხიც გამოუყო, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის უახლესი 2019 წლის ოქტომბრის ტექნიკური დახმარების ანგარიშიდან ვარკვევთ, საქართველო ამ სესხის მართვის თაობაზე კონსულტაციებს სწორედ IMF-თან გადის. შეპესე მარაბდა კარწახი Forbes Georgia's რეიტინგშიც მოხვდა. კომპანია გამოირჩეოდა იმით, რომ მან 2018 წლის განმავლობაში 102 მილიონი ლარის ზარალი განიცადა, რითაც ყველაზე ზარალიან სახელმწიფო კომპანიებს შორის რკინიგზის შემდეგ მეორე ადგილზე დგას. ახლა შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ახალი აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში მოვამზადეთ საკმაოდ საინტერესო რესპონდენტებით. რა როლს ანიჭებთ რუსეთს ბაქო-თბილისი-ყარსის პროექტში? თუ კი სატრანსპორტო დერეფანი, სატრანსპორტო სისტემა, სხვა ალტერნატივებთან შედარებით უფრო ეკონომიური გადაზიდვის საშუალება შექმნის რუსული ტვირთის გასაღების ბაზრებზე გასატანად, რუსეთში არსებული ტვირთებისთვის ამ დერეფნით სარგებლობა არა მხოლოდ რუსეთისთვის, რეგიონის ქვეყნებისთვისაც სასარგებლო იქნება და არა საზიანო. აქედან გამომდინარე, ამ საკითხს ასე ვუყურებთ. ამ დერეფანს, ამ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას, რაც უფრო მეტი ქვეყანა გამოიყენებს, რაც მეტი ტვირთი გადაიზიდება, რაც მეტ მგზავრს მოემსახურება იგი, მით უფრო გაიზრდება პროექტის მნიშვნელობა. ასეთი პასუხი მივიღეთ თურქეთის ტრანსპორტის მინისტრისგან ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის თემაზე უკვე ტრადიციად ქცეულ ახალი აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მარშრუტს რკინის აბრეშუმის გზასაც უწოდებენ. ეს პროექტი თავისი არსით რეგიონული შეთანხმებისაა, თუმცა მისი ფუნქციიდან გამომდინარე საერთაშორისო მნიშვნელობა აქვს. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალმა, რომელიც რუსეთის ტრანსციმბირული რკინიგზის მთავარ ალტერნატივად განიხილება, აზია ევროპას რუსეთის გვერდის ავლით უნდა დაუკავშიროს. პროექტი, რომ წარმატებულად ჩაითვალოს, ყოველწლიურად ჯამურად 4 მილიონმა ტონა ტვირთმა უნდა გაიაროს. დღეს ცენტრალური აზიის ქვეყნებიდან ისეთი მსხვილი პროექტები, როგორიცაა მაგალითად ბამბის, პოლიეთილენის და სპილენძის ხვეულების გადაზიდვა ევროპაში რუსეთის გავლით ხდება. ამ ტვირთების გადმოსროლის შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ბაქო-თბილისი-ყარსის მარშრუტი რეალურად შედგეს როგორც ჩრდილოეთის მარშრუტის ალტერნატივა. საქართველო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყანაა. საქართველოსა და თურქეთის ურთიერთთანამშრომლობის გარეშე ამ რეგიონის მომავალს ვერ ვხედავ. შეთანხმებული მოქმედებებით საქართველომ და თურქეთმა უნდა გამოიყენოს ლოგისტიკის თვალსაზრისით არსებული პოტენციალი, რასაც ამ ორ ქვეყანას თბილისი-ყარსის რკინიგზა უქმნის. ამ რკინიგზის მეშვეობით ტვირთები აზიიდან ევროპაში უნდა გავიდეს. ამით სარგებელს ნახავს აზერბაიჯანი, საქართველო, თურქეთი და მთელი რეგიონის ეკონომიკა. რა სტატუსი აქვს დღეს ამ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს და რამდენად ფართოვდება ის სამგზავრო მიმართულებით? რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ სამგზავრო ნაწილის განვითარებასაც და ამ მიმართულებითაც მიდის ინვესტირება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რადგან გაზრდილი კონტაქტები რეგიონის ქვეყნებს შორის არა მხოლოდ ტურიზმის თუ შემოსავლების კუთხით იქნება მნიშვნელოვანი, არამედ რეგიონში მშვიდობასაც შეუწყობს ხელს. ამ საკითხზე უფრო დეტალური პასუხები ფორუმამდე რამდენიმე დღით ადრე თურქეთის ელჩისგანაც მივიღეთ. ფატმა სერენიასგანი გვეუბნება, რომ სამგზავრო მატარებლის დაძვრამდე საქართველოს დარჩენილი აქვს რამდენიმე მოთხოვნის შესრულება. ამ მიმართულებით შეხვედრებზე მიმდინარეობს და შესაბამისად პასუხი კითხვაზე, როდის დაკმაყოფილდება სამგზავრო მიმართულებით, დღეს უკვე არსებული გამოკვეთილი მოთხოვნა ამ დრომდე არ აქვს. პრაქტიკულად ყოველ კვირას მეკითხებიან, როდიდან დაიძურება სამგზავრო რკინიგზა. სიმართლე რომ გითხრათ, მეც მინდა სამგზავრო მატარებლის ხილვა, თბილისიდან ყარსში, იქიდან ანკარაში, ან თუნდაც ყარსიდან მერსიში, სადაც მე დავიბადე. ეს ძალიან კარგი იქნებოდა. მცირე ტექნიკური მოთხოვნებია, რომლებიც უნდა დაკმაყოფილდეს იმისთვის, რომ სამგზავრო მატარებელი დაიძრას. ეს მხოლოდ სამგზავროს ეხება, ტვირთები უკვე მოძრაობს, მაგრამ მთავარი ის არის, რომ მოთხოვნა სამგზავრო მიმართულებითაც უკვე არსებობს. ამიტომ
ვცდილობთ მაქსიმალურად დავაჩქაროთ ჩვენი პარტნიორებიც, რომ მათ შეასრულონ ნაკისრი ვალდებულებები. საქართველოსთან ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს და ვაგრძელებთ. ზოგჯერ ამ ტიპის პროექტებში ძალიან ბევრი მოლაპარაკებაა და პროგრესი თითქოს არ ჩანს, მაგრამ მალევე ყველაფერი ლაგდება და ვფიქრობ, სწორედ ამას ვნახავთ მალე. რაც შეეხება სატვირთო გადაზიდვებს და რუსეთის როლს ამ პროექტში, თურქეთის წელს ასე ვკითხეთ. შარშან ზაფხულში გავიგეთ, რომ აზერბაიჯანის და თურქეთის მხარეები ერთმანეთს საქართველოს გარეშე შეხვდნენ. მაშინ ისიც გავიგეთ, რომ საუბარი მიდიოდა რუსეთის ამ პროექტში ჩართვასთან დაკავშირებით. ნიშნავს თუ არა ეს შეხვედრა იმას, რომ საქართველოს როლი ამ პროექტში შეიძლება შესუსტდეს. პირიქით, 2 კვირის წინ შეხვედრა აქ საქართველოში შედგა. შეხვედრა შეეხო ისევ ტარიფების თემას. აპრილში ასეთივე შეხვედრა შედგა თურქეთში. საქართველოს რკინიგზა ამ მარშრუტის შუაშია. საქართველოს გარეშე აღარ არის ბაქო-თბილისი ყარსი. თბილისის გარეშე ბაქოსა და ყარსს კავშირი არ გვაქვს. ამდენად ეს რკინიგზა ვერ იმუშავებს, ვერ იარსებებს საქართველოს გარეშე. მართლა ამდენად მარტივად არის აქ საქმე. არის ტექნიკური მოთხოვნები, რომლებიც უნდა დასრულდეს. დღეს სწორედ ამ მიმართულებით მიდის მუშაობა. ინვესტირება თურქეთის მხარემაც მოახდინა. ჩვენს კომპანიებს თურქეთში სურთ ამ მარშრუტით სარგებლობა. ამდენად ჩვენ ვუთხარით ჩვენს პარტნიორებს აზერბაიჯანიდან და საქართველოდან, რომ ეს არის შესაძლებლობა, რომელიც უნდა გამოვიყენოთ, რადგან თუ არ გამოვიყენებთ, ფულს დავკარგავთ. ეკონომიკა, ფული, ვაკუუმის არსებობას არავის პატიობს, სხვა გზას იპოვის, ამიტომ უნდა ვიჩქაროთ. წელს საკმაოდ კარგ პროგრესს ვაგვარდებით რკინიგზასთან დაკავშირებული საკითხების ფინალიზების მიმართულებით. რაც შეეხება რუსეთის ჩართულობას და იმ შეხვედრას, ეს ორმხრივი შეხვედრა იყო. რა თქმა უნდა, საუბარი შეეხებოდა იმას, თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ მოვიძიოთ მეტი ტვირთი. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის პროექტის განხორციელება 2007 წელს დაიწყო. რკინიგზა, რომლის აშენებასაც პრაქტიკულად 10 წელი დასჭირდა, სატვირთო მიმართულებით უკვე ექსპლუატაციაშია და მისი მონაკვეთის 254 კილომეტრი სწორედ საქართველოზე გადის. აქედან 29 კილომეტრი ახალია. ახალი აბრეშუმის გზის ფორუმზეც არაერთხელ აღინიშნა, რომ მსოფლიოში უმსხვილესი ტვირთბრუნვა სწორედ ევროპასა და ჩინეთს შორის მიმდინარეობს. ამ დრომდე პროცესი საზღვაო გზებით ხორციელდება და საშუალოდ 25-30 დღეს მოითხოვს. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო გზის სრულად ამოქმედების შემდეგ სხვადასხვა შეფასებით ტვირთის გადაზიდვის ხანგრძლივობა თითქმის 2-ჯერ 12-15 დღემდე დაიკლებს. მადლობა ელენეს საინტერესო სიუჟეტისთვის და გიორგის ინტერვიუსათვის. ანალიტიკა გაგრძელდება საქმიან ეთერებში ძალიან საინტერესო თემატიკით. იქამდე მუდმივად განახლებადი ამბები უნდა წაიკითხოთ ბიემ წერტილზე. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით და ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.